მშვიდობისა დღეს 15 ივლისია ორშაბათი თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს, რომელსაც დღეს კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით. ყველას ბედნიერ დღეს და წარმატებულ სამუშაო კვირას გისურვებთ. მშვიდობისა ყველას მოგესალმებით. მადლობა რომ დილიდან გუყურებთ. სასიხარულო, სასიამოვნო და წარმატებულ დღეს და კვირას გისურვებთ. ვიდრე ანონს გაგაცნობდეთ, ერთად შევიწყოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგებთ თუ ვის იხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. დღეს ახალი სტილით 15 ივლისს წმიდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პატიოსანის სამოსლის დადებას, ვლაქერნობას და მოიხსენიებს იუბენალს, იერუსალიმელ პატრიარქს, წმინდა მოწამეებს, ანთიმოსს, პავლეს, ბილონს, თეონის, ირონის და სხვებს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გილოცავთ განსაკუთრებული დღეა მოგეხსენებათ რომ საქართველოში ინახება ღვთისმშობლის სამოსელი ზუგდიდში და დღეს თავისთავად თავარი მოვლენა ხდება ზუგდიდში და მღვდელმთავრები აღავლინენ წირვას და გისურვებთ შემწეობას ღვთისმშობელი ფარავ საქართველოს და ფარავდეს ყოველთვის. მოეწყდები რა თქმა უნდა ამ მილოცვას და ტრადიციულად გადაცემის ანონს წარმოგიდგენთ. ბუნებრივია პირველი სტუმარი მოძღვარი იქნება, ვინც ბრძანდებოდით სვეტიცხოველში, სვეტიცხოვლობას ან მოისმინეთ პატრიარქის გადაგება, საოცარი კურთხევა მოგვწევა მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ, რომ ყოველი ჩვენგვანი, ყოველი მოსახლე ჩვენი ქვეყნისა უნდა იყოს მახარობელი და ჩვენ სიხარული უნდა ვაუწყოთ ერთმანეთს. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი იქნება ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელმწიფოს ტაძრის ღვთისმსახური დეგანოზის საბაჭი კაიძე. საინფორმაციო ომის პირობებში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ფუნდამენტური და სწორი სამეცნიერო ისტორიული კვლევების წარმოჩენას ჩვენი ქვეყნის შესახებ ბუნებრივია საერთაშორისო ასპარეზზე. ეს განსაკუთრებით აქტუალური გახდა რუსეთის პრეზიდენტის განცხადების შემდეგ. თუ რა სამეცნიერო კვლევებს უჭერს მხარს შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნული სამეცნიერო ფონდი, რა პროექტებს ახორციელებს, ამის შესახებ სტუდიაში სტუმრები ისაუბრებენ ფონდის გენერალური დირექტორი ბატონი ზვიად გაბისონია და მისი მოადგილე ისტორიკოსი ჯაბა სამუშია. შესანიშნავ ქართველ კომპოზიტორს და მუსიკოს დავით ევგენიძე 60 წელი შეუსრულდა ამ საიუბილეო წლის ფარგლებში არაერთი ღონისძიება იგეგმება დეტალებზე უკვე თავად დავით ევგენიძე იქნება ჩვენი სტუმარი. და ჩვენი დღევანდელი გადაცემის ბოლოს სტუმარი იქნება თეატრონე ნიკოლოზ წულუკიძე, თეატრალური ხელოვნების მნიშვნელობა ჩვენს თანამედროვეობაში, ეს იქნება ჩვენი საუბრის თემა. და ვიდრე სტუმრები შემოგვიერთდებოდნენ, ნახოთ ვიდეო ბარბარიზმებისა და ეტიმოლოგიის შესახებ და რამდენიმე წუთში უკვე დეგანოზის საბაჭი კაიძე შემოგვიერთდება. დროებით. ორ ცეცხლს შუა დგას. ამ გამოთქმის ისტორია ოქროს ურდოს უკავშირდება. ურდოს ყაენთან შესახვედრად მისულ უცხოელს უკანასკნელი რამდენიმე ნაბიჯი ვიწრო ბილიკზე უნდა გაევლო. ბილიკის ორივე მხარეს დიდი ცეცხლი ბრიალებდა. ბრძანებელთან ასე მიახლოვება ძირითადად ვასალი ქვეყნის მმართველებს უწევდათ. ყაენის ნების დარღვევა ამ ორ ცეცხლს შუა კოცონზე დაწვით სრულდებოდა. პამიდორი მსოფლიოში ყველაზე პოპულარული ბოსტნეული ევროპაში ამერიკიდან მე-16 საუკუნეში შემოიტანეს. ამერიკელი აბორიგენები ამ მცენარეს ტომატლს ეძახდნენ. ევროპაში ის ორი სახელით გავრცელდა: პომიდორი და ტომატი. პომიდორი იტალიელებმა შეარქვეს, ის ოქროს ვაშლს ნიშნავს. ქართულ ენაში რუსული გავლენით პამიდორი დამკვიდრდა. გებულობს. ცდარია, სწორია, იგებს. წეროთ და ვიმეტყველოთ სწორად. იდეალური. ცდარია, სწორია, იდეალური. წეროთ და ვიმეტყველოთ სწორად. ინაგურაცია. ცდარია, სწორია, ინაუგურაცია. წეროთ და ვიმეტყველოთ სწორად. ნეგოციაცია, ბარბარიზმია. ქართულია მოლაპარაკება. დაიცავი სახელმწიფო ენა. რული
ბარბარიზმია. ქართულია საჭე. დაიცავი სახელმწიფო ენა. დილება ჩვენი გადაცემა საოცარი კურთხევა მოგწვა მის მოუწმინდესობამ ტრადიციულად როგორც ყოველთვის პატრიარქს ახასიათებს რაღაცა რთულ მომენტებში მისი ერთი ფრაზა, ერთი იდეა რაღაცა აერთიანებს ეს და საოცარი კურთხევა მოგწვა ყოველას რომ ყველა ჩვენგანი უნდა ვიყოთ მახარებლები. ეს მოხდა მოციქულთა დღეს და მოციქულები ბუნებრივია მახარებლები იყვნენ და მოხდა კურთხევა რომ დღე არ გავიდეს როცა ადამიანს რამე მაინც არ ვახაროთ. აი სიხარულზე თუ როგორ უნდა ვიყოთ მახარებლები ამ დაძაბული ფონის პერიოდში როგორ უნდა შეგვიძლია თუ სიხარული გავცეთ ჩვენი სტუმარი გახლავთ ვაკეშმდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზის საბაჭიკაიძე დილომშვიდობისა მამასაბა. დაგულოცეთ და სიხარულს გასურვებთ. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. და ყველას უსურვ. საოცარი თემა მე არ მეგულება ადამიანი რომელსაც რა არ ახარებს როცა მას სიხარულს ახარები როცა ამის ასიხარულოს გაიგეს მაგრამ გუჭირს ხოლმე ჩვენ გავცეთ სიხარული აი როგორ უნდა მოხდეს ეს რომ ეხა პატრიარქი რაღაცა იმ მასშტაბში იყოფება რომ მისთვის ჩვეულებრივი ამბავია და ვინც ერთხელ მაინც შეხვედრია მასთან უყურებს ისე ტელევიზორით თუ გადაგებით სულ სიხარულს ასხიოს მაგრამ ჩვენ გუჭირს ხოლმე ჩვენ ზედმეტად ვჩხუბობ და დავობ და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში დაზაგული ფონია. დიახ ძალიან მნიშვნელოვანია ეს რაც მის მოუწმინდესობამ ბრძანა თითოეული ჩვენთაგანისათვის რომ ერთმანეთისთვის სიხარულის მახარებლები და სიხარულის მაუწყებლები ვიყოთ. ადრე სხვათა შორის სასულიერო პირების შევიკრიბეთ, აი მაშინ ალბათ გახსოვთ ის დღე თქვენ, როდესაც რაღაც სამადლობელი წერილი გაუკეთეთ ჩვენ პატრიარქს სასულიერო პირებმა და მივედით შემდეგ გადავეცით საპატრიარქოში ჩვენი ხელმოწერებით. მაშინ გვითხრა ეს პირველად პატრიარქმა, მაგრამ ჩვენ გვითხრა ჯერ უპირველეს ყოვლისა სასულიერო პირებს და ალბათ ეს ასეც უნდა იყოს რა, რომ პირველ რიგში სწორედ ღვთაილის სწორედ სასულიერო პირი უნდა იყოს აი სიხარულის მახარებელი და მაუწყებელი ყოველი ადამიანისათვის და ამიტომ ეს გვითხრა რა პირველად ისე მოგხვდა ძალიან ისე კარგად ლამაზად ყურში თითქოს ხო ახალს არაფერს ამბობს ხო პატრიარქი თითქოს ხო ეს ანბანური ჭეშმარიტებაა ხო რა აი ცუდი რატო უნდა უთხრა ხო ადამიანს კარგი უნდა უთხრა რომ გული გაუხარო მასაც და შენს გაგეხარდეს ხო რომ ის სიხარულის მაუწყებლები იყავით როგორც ჩანს პატრიარქი ამ ბოლო დროს აი ამაზე ფიქრობს რა ეხა ძალიან ისე ინტენსიურად რა და ამიტომაც იყო ეთყობა რომ ის რაც ჩვენთან ასე ვთქვათ ნუ ვიწრო წრეს დავარქმევდი მაინც რაღაც საპატრიარქოში სასულიერო პირების წრეში გვითხრა შემდეგ უკვე გააჭირა სოთის ხოველში და ეს მიმართა ლოცვა კურთხევა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხა ლოცვა კურთხევა ხა ჩვენ თუ ქრისტიანები ვართ უნდა ვასრულებდეთ ხო ბარათები მიწერეთ თუ ერთმანეთს ერთ-ერთი ქადაგებისას და სასიხარულო ამბავი აუწყვეთ ეს ადრეც იყო ესეთი შემთხვევა როდესაც პატრიარქმა გვაკურთხა სტილოს პატრიარქის უშეგვაგონებს მაგრამ რა ვიცი ვინ უსმენს ხო მართალი თქვი კახა შენ იმიტომ რომ მართლა მთელი პატრიარქის მოღვაწეობა სხვა არაფერია თუ არა აი ამის აღსრულება და ამის გაკეთება და ალბათ ეხლა დაგვემოწმება ყველა ის ადამიანი ვისაც ქონია ბედნიერება პატრიარქთან თუნდაც ერთხელ შეხვედრის რომ სწორედ ასე არის მასთან შეხვედრის მერე ადამიანი ბედნიერი მოდიხარ აი შენ თუნდაც ვერ გძნობ რა აი რამხელა სიხარული არის შენს გულში შეიძლება არც არაფერი გითხრას ისეთი მაგრამ თვითონ მისი განწყობა მისი დამოკიდებულება მისი ერთი შემოხედვა ერთი სიტყვა უკვე რაღაცა ოპტიმისტურად განგაწყობს და უკვე ცხოვრება გიხარია ზოგადად ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი მოდი აი თვითონ სიტყვას დავაკვირდეთ ხო ეხა ევანგელისტი თვითონ სიტყვას ხო ამას ნიშნავს კეთილმაუწყებელი ანუ ჩვენ ერთმანეთისათვის სიკეთის მაუწყებლები უნდა რატომ იყო რომ მოციქულებმა მთელი სამყარო მოიმოწაფეს ხო იმიტომ რომ ისინი სიკეთეს აუწყებდნენ რა აუწყეს მათ მთელ სამყაროს მთელ სოფლიოს რომ ქრისტე იშვა ხსნელი იშვა ის მტრობა დასრულდა რაც იყო ადამიანსა და შემოქმედ შორის რომ ეს შერიგება მოხდა ღმერთისა და ადამიანისა რა იქადაგეს რა იგალუბეს ანგელოზებმა როდესაც ქრისტე იშვა ამ ქვეყანაზე ხო ქვეყანასაზე და მშვიდობა კაცთა შორის სათნოება ხო აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ჩვენ შორის უნდა იყოს სათნოება მოგვიწოდეს ანგელოზებმა მოგვიწოდა უფალმა რომ ჩვენ ერთმანეთისთვის სიკეთის და სიხარულის მაუწყებლები ვიყოთ მაგრამ რატომღაც ეს ყველაფერი გვიჭირს ადამიანებს გვიჭირს იმის გამო რომ ძალიან ისეთი სტრესული ცხოვრებაა და ალბათ ეს კურთხევა მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში რა რომ უპირველეს ყოვლისა ტელევიზიებს და განსაკუთრებით საინფორმაციო
გამოშვებებს უნდა ეხებოდეს, მე ესე ვთვლი მაგალითად და ესე მივიღე პირველ რიგში ეს პატრიარქის კუთხევა, იმიტომ რომ ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ მიჩვეულები ვართ, რომ საინფორმაციო გამოშვებებში ძირითადად აი 80-90% ყოველთვის არის ხოლმე რაღაცა უარყოფით მოვლენებზე საუბარი, იმანის მოკლა, იმანის ჩამოაღჩო, იმას რაღაცა უკნა, იქ რაღაცა ტერორისტული აქტი მოხდა. ესე იგი რაღაცა დადებიც, ну შეიძლება 1-2 გააჟღენ, რომ რაღაც დადე ხო ბოლოსკენ, მაგრამ თავიდან ბოლომდე ესე იგი ადამიანს გრჩება მე იმიტომაც არის რომ ეხლა ალბათ ეხლა აკვირდებთ ეხლა ადამიანებს ხო ეხლა ქუჩაში რომ მოძრაობთ რა ესე ყოველს როგორი სახეები აქვს ხო და ალბათ ეხლა უცხოეთშიც ყოფილვართ ეხლა ბევრი ჩვენთაგანი და ეხლა დავკვირვებთ ადამიანებს როგორი ბედნიერი სახეები დადიან ეხლა ყველანი და როგორი კეთილგანწყობილები არის აი მართლაც რომ აი კეთილგანწყობილები ერთმანეთის მიმართ ყველა ერთმანეთს ესალმება, იცნობს თუ არ იცნობს და ჩვენ გადასარევი გამოთქვამს ქართველებს ხო რომ სალამი ღვთისაო მიესალმე შედალუცილ შენი რამე ხე ჩიმენდლები მოგაკლდება თუ რა მიესალმე ადამიანს სიკეთე უსურვე მადლიანი დღე უსურვე სიხარული წარმატებით სავსე დღე უსურვე განა ამაზე კარგი რა უნდა იყოს ზოგადად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანის განწყობას ჩვენ ყავდა არაჩვეულებრივი მსოფლიო დონის მეცნიერი დიმიტრი უზნაძე, რომელმაც განწყობის თეორია შეიმუშავა. რომელშიც ის ასაბუთებს, რომ ნამდვილად ასე ადამიანი განწყობა, ადამიანი როგორც განეწყობი ისე ხარ მე, არა მხოლოდ მთელი დღის განმავლობაში, არამედ მთელი ცხოვრების განმავლობაში. და სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა, რომ შექმნას კარგი ან ცუდი განწყობა. რა თქმა უნდა, და იმ სიტყვას აი თვითონ რა განწყობა მოყვება, მაგას აქვს დიდი ძალა. იმიტომ რომ აი შინაგანად შენ საიდან ამბობ ამ სიტყვას. შეიძლება ეს სიტყვა მხოლოდ ბაგიდან ამოსული იყოს და მაშინ არ ექნება იმას ის ძალა და ყალბი იქნება, მაგრამ აი თუ კი შიგნიდან მოდის და თუ შენ მართლა მთელი გულით, მთელი არსებით კეთილგანწყობილი ხარ ადამიანის მიმართ და ისე ეტყვი თუნდაც ერთ სიტყვას, შეიძლება არც უთხრა შეხედო და შენი მზერა იქცნოს იმათ, ხო? დამთავრდა ის უკვე ბედნიერია, შეიძლება ვერც მიხვდეს მთელი დღის განმავლობაში რატო იყო ბედნიერი და არის ბედნიერი. ზოგადად დადებითი ემოციის გაცემას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს. აი კახა შენ ამბობდი რომ გვიჭირსო ჩვენ რატომღაც ვაიმ დადებითი ემოციის გაცემაო და ყოველთვის გვსიამოვნებს და გვიხარია რომ აქეთ რო ვიღებთო, მაგრამ გაღება გვიჭირსო და რატომ უნდა გვიჭირდეს? მე ამას ვერ ხვდები, იცით რა არის? არ ვიცი ხა შეიძლება ხა მე ვარ ესეთი თუ როგორ არის, აი არ ვიცი ახლა რა არის ხა მე ბავშვობიდან ესე მახსოვს ყოველ შემთხვევაში რომ რაც თავი მახსოვს, ახლა 2 წლიდან მახსოვს ჩემი თავი რა და იქიდან მოყოლებული რა პირიქით მე ჩემს ბედნიერებას ყოველთვის ეს შეადგენდა გაცილებით უფრო მეტად მიხარობდა როცა შემეძლო სხვა გამეხარებინა ვიდრე და აი ყოველ სხვადასხვა აი სოფრულ ურთიერთობაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის ეუბნები ხოლმე როცა ჯვარს წერე ხა გუშინაც ჩემს მეგობრს დავწერე ჯვარი და ხა მათაც უსურვე რა ეს ვაი მათაც უთხარი რომ სიყვარული არის გაცემა სიყვარული არ არის მიღება სიყვარული მხოლოდ და მხოლოდ გაცემაა და ამ გაცემიდან მიღებული სიხარული არის სიყვარული ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ შენ თუ მიღებაზე ხარ ორიენტირებული მაშინ ეგოისტი ადამიანი ხარ და აქეთ გინდა რომ ყველამ რაღაცა გაგახაროს აქეთ გინდა რომ ყველამ რაღაც სასიხარულო გითხრეს მაგრამ გავიწყდება რომ რასაც დასთეს იმას იმკი მე ყოველთვის და თუ გინდა რომ ეს სიხარული მიიღო შენც უნდა გასცე აუცილებლად განა ეს ლოგიკური არ არის განა ეს აი მე მართლა მიგვირს არ ვიცი ხა გულწრფელად ვამბობ ამას არ ვაი რატომ უნდა უჭირდეს ადამიანს სიხარულის გაცემა მე აი მართლა გეუბნებით ხა ალბათ ხა იციან ხა ვინც მიცნობს მე რო ხა სულ რასაც ვაკეთებ მთელი ჩემი ცხოვრება იმას ემსახურება განსაკუთრებით ეხლა უკვე რაც სასულიერო პირი გავხდე რომ ადამიანებს დადებითი ემოცია მევანიჭა იმიტოს შემოგრებული ვიყავ საკითხით ტაძარში მაგიტო ვამბობ ხა მაგიტო თორე ხა ხან ახალგაზრდები ხო თორე ხა ჩემზე სიმპათიურებს ბევრი არიან და ჩემზე ლამაზების და ჩემზე ისე მაგრამ რატომ არის იმიტომ რომ აი სულ მოდიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ ხედავენ რომ მაგ სითბო იღვრება, უფასო. ტაძარში საერთოდ ეს. ხო, ესე მაგას ვამბობ ჩვენს ტაძარში, ხო, აი ეს ყველაფერი ესე ხდება და ხა ჩვენ ტაძარში თუ ხდება ეს, ხო შეიძლება რომ სხვა ტაძარში ესე იყოს. ალბათ არის ეხა ღვთისმადლით ეხა ბევრი ტაძარი სადაც იგივე ხდება და მე მიხარია და ნეტა ყველგან ესე იყოს და ჩვენ გვინდა რომ აი მთელ ქვეყანას, მთელ აი საზოგადოებას მივცეთ ამის მაგალითი მართლა რა რომ ამაზე უკეთესი არაფერი არ არის. აი ხა
ჩახუტებაზე არის ხოლმე რიგი, ხა ბევრი ხუმრობს ხოლმე ამასთან დაკავშირებით. რატომ? და რამდენს უთქვამს ხოლმე, რომ აი მამო, აი ესეთი ჩახუტება კვირიდან კვირამდე მიყვება. მართლა მიყვება, ხა კვირიდან კვირამდე. მართლა მიყვება და აი ერთი სულიერ ხოლმე მე ისევ შეგხვდენ, ისევ ჩაგვეხუტონ, რომ აი რა არის ეს? აი ხო არაფერი არ არის, ხო რაღაც აი 2-3 წამით ეხუტებით ერთმანეთს, ხო, მაგრამ იმხელა დადებითი ენერგია, იმხელა დადებითი მუხტი გადადის მე ამ დროს რომ ადამიანს ყოფნის საჭმელი ალბათ მეორე ან მესამე შეიძლება მეოთხე ხარისხოვანი ადამიანისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან რაღაც სუბსტანციების შორის, ხო, აი უპირველესი და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ სწორედ ეს არის დადებითი ემოცია. იმაზეც ბევრჯერ მიფიქრია სხვათა შორის, რომ აი სამკურნალო დაწესებულები, ხო, საავადმყოფოები გადამწყვეტი ნახე ჩემი შვილი გაჩნდა დათუ გაგუას კლინიკაში რა და ეხლა მე არ ვიცოდი ეხლა იმიტომ რომ ადრე ძველი მახსოვდა სადაც იყო იქ რაღაც რომელიღაც სართული ჰქონდათ ეხლა ნაკირევები და გაუკეთებიათ ახალი შენობა აუშენებიათ და აი რაღაც იმ დღეს მე ჩემი მეუღლე რაღაც ჩვენი ახლობლებიც უზიარებდით ერთმანეთს რა თვითონ ჩემი რძალიც ხარ რომელსაც იმშობია ხო უზიარებდით ერთმანეთს აი ამ განწყობას რომ აი მართლა რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამას როგორი განწყობა როგორი ფერებია კედლების როგორი ფორმა აქვს თვითონ იმ შენობას როგორია თვითონ ის მომსახურე პერსონალის დამოკიდებულება შენს მიმართ აი მართლა აი თვითონ ჩემი რძალიც იხსენებდა რა და ჩვენც ახლა ყოველგვარი ჩვენთაგანი რა რომ იმდენად დადებითი აურა არის მთელ სამონტყოფოში რომ აი ქსიამოვნებს გიხარია და ბედნიერი გამოდიხარ და ბედნიერად გრჩება ის მოგონებები ყოველი დღეზე და იმ წუთზე რომელიც იქა გატარებული იმდენად კომფორტულია ამ სიტყვის სწორი გაგებით აი სულიერად კომფორტულია ადამიანისთვის იქ ყოფნა რა და სულიერი კომფორტი ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანისთვის ხორცელი კომფორტისგან განსხვავებით ხორცელი კომფორტი თუ ადამიანს მოშებულობისკენ და რაღაცა დეგრადირებისკენ გაზულუქებისკენ კაი სიტყვა ის მიყვარს ხო ამ გაზულუქებისკენ უბიძგებს სულიერი კომფორტი პირიქით სულიერი კომფორტი ნახეთ როგორი რამეა აი ვაჟებშაულა ჩვენი გენიოსი მწერალი ხო გუშინ დაბადების დღე ქონდა და რა ვიცი მე შინაგანად მჯერა რომ ის ღვთის წინაშე გამართლებულია და წმინდანია და მე მას რა ვიცი როგორც წმინდანი საუბრები ხოლმე ხე კაცმა არ იცის ეს მაგრამ მე ესე მჯერა და ესე მწამს და ვაჟა ამბობს ჩვენი გენიოს მას აქვს რაღაც საოცარი ლექსი ხა უამრავი საოცარი ლექსი და პოემა აქვს მას მაგრამ აი განსაკუთრებულად მიყვარს მისი ერთი ლექსი არის ალბათ ყველა მიცით ჩემი ვედრება რომელიც ლოცვა არის მე ღმერთ თუ ისმინა ვედრება არის ჩემი სათხოვარი იქ აქვს მას საოცარი ესეთი სიტყვები რა რომ მხოლოდ მაშინ ვარ ბედნიერი როცა ვარ შეწუხებული აი ხა ეს პარადოქსია ხო ხა ეს რომ შევხედოთ რა რომ ბედნიერი როგორ უნდა იყოს თუ შეწუხებული ხარ ხო მაგრამ ზუსტად ეს არის ბედნიერება რა აი ვისაც ეს არ განუცდია იმან არ იცის გაცემის მადლი აი როდესაც შენ რა შეწუხებული ატო ხარ შეწუხებული ხარ სხვების ბედით ხო შეწუხებული ხარ სხვა ადამიანის რაღაცა ტკივილით გადარდები და ტკივას ხო და აი იმ სხვისი ტკივილი რო ტკივა და რო გადარდებს მაშინ შემოდის შენში მადლი ღვთისა იმიტომ რომ ზუსტად მაშინ ემსგავსები შენ ღმერთს ღმერთიც ესეთია სწორედ ღმერთი ჩვენი ტკივილი ტკივა ღმერთი ჩვენთვის ცხოვრობს ჩვენთვის გაეკრა ჯვარზე ჩვენთვის გაეკრა ჯვარზე არის ხოვალდებული და თან ისე რომ ჩვენგან არაფერი არ მოუთხოვია კახა სრულიად უანგაროდ გვეუბნება კიდევაც იმისთვის არ მოვსულვარო თქვენ მემსახუროთო იმისთვის მოვიდი რომ მე გემსახუროთო თქვენო და მაგალითი მოგცა ამისი და ეხა ისე იმასო დაუბრუნდეთ აი ნახეთ უფალმა და ეკლესიამ დაარქვა ევანგელისტები კეთილმოუწყებლები მოციქულებს ხო რა აი უაღრესად მნიშვნელოვანია ეს აი უაღრესად მნიშვნელოვანია და აი კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა მის უწმინდესობას აი ამ კურთხევისთვის და იმედია რაღაც ნაწილი ჩვენი ერისა მაინც ყურად იღებს და გაითვალისწინებს ამას რომ აი გაიაზრებს თუ რამდენად მნიშვნელოვანია ის წესით ეხა ამაზე ჩვენ კურთხევა კი არ უნდა გჭირდებოდეს და დავალდებული ეს ელემენტარული რამეა აი რა მართლა ვერ ხვდები ეს ხო არის როგორც 2x2 ხო მათემატიკაში რომ რატომ უნდა გინდოდეს რომ ადამიანს გული მოუყვა რატომ უნდა გინდოდეს რომ ადამიანს აწყინო პირიქით იმაზე უნდა იყო მომართული რომ განა შენც უფრო მეტად ბედნიერი არ იქნები როდესაც შენი განწყობით თუნდაც იმ ერთი შენი სიტყვით ადამიანს სიხარულს დადებით ემოციას მიანიჭებ გაახარებ და თუ ყველანი ესე ვიქნებით
რამხელა სიხარული და რამხელა ბედნიერება და ის აგრესიაც აღარ იქნება რაც არის. მამასაბა, აი თქვენ ეხლა ბძანეთ ხო, კეთილმოუწყობელი და ბუნებრივი ასევე თქვით რომ პატრიარქმა პირველი ჩვენ გითხრა და მართლა სასულიერო პერი უნდა იყოს პირველი მოციქულების და ეს უწყოდი ჯაჭვი გადმოდის და ძალიან ხშირად დღეს ჩვენ ხედავთ რომ აი ქრისტიანობის სახელით ეკლესიის სახელით თითქოს რაღაცები დასაცავად ეს ყველაფერი ხდება რაღაც ჩხუბით, ძალადობით, აგრესიით და ამას ხანდახან ნებსით, ხანდახან უნებლიეთ, ამას ქრისტიანობის სახელით აკეთებენ. რამდენად ეთვისება ქრისტიანობა და ესე რაც ახლა თქვით ჩვენ მაგალითები და ძალადობა და აგრესია. ჩვენ აი წინა ეთერსიც ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ის ადამიანები, ვინც ქრისტეს სახელით მოქმედებენ, თქვათ, არ შეესაბამებიან ქრისტიანული ცხოვრების წესს, სამწუხაროდ რა ის სწორედ ეს არის, და ეს მე აპკულებს ძალიან ბევრ ადამიანს და ძალიან ხო და ასოცირდება ერთელს ეკლესიას. კი, აი ეს ხდება ხოლმე რა. აი სწორედ ვისაუბრეთ ხა წინა ეთერში რა, რომ არ შეიძლება, როდესაც ადამიანი თქვათ რაღაცა თვითონ რაღაცა ბოროტებას ჩადის, იმას შენც იგივე მეთოდები დაუპირისპირდა, იმიტომ რომ მე ზღვარი იშლება უკვე თქვენ შორის, რა რომ არანაირი განსხვავება არ არის. ეხა ის და იმითი თავის მართლება რომ ეხა ის რომ მოიქცა ესე, იმიტომ ვიქცევი მე ესე და ის თუ ესე, ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი არგუმენტია ქრისტიანისთვის, იმიტომ რომ ამით ვერ გაიმართლებ ღვთის წინაშე თავს, იმიტომ რომ ღვთის წინაშე ხა კარგად ვიცით ჩვენ რომ დროს არ არსებობს რა და ხა ღვთის წინაშე ჩვენ ყველანი ერთდროულად ვცოდავთ. და რა მნიშვნელობა აქვს ხა ვისი მიზეზი თუ არ მოგცა ადამიანმა ნერვები თუ არ მოგიშალა, მაშინ ხა ყველა ანგელოზი იქნება და ყველა კარგი იქნება თუ თქვა და ხა გიჟი არ არის, ხო? სწორედ მაგაშია შენი ქრისტიანობა რომ ხა სხვა რო გიჩხიკინებს და ნერვებს გიშლის და შეუროწყობას გაყენებს და თქვა რაღაცა გიწევს, განგებ თქვა, ხო? იმ დროს რომ შეძლებ შენ და იმ დროს რომ შეინარჩუნებ სიმშვიდეს და სიყვარულს და დიცულოვნებას და მისამ სულმოკლეობაზე რომ ამაღლდები და შენ რომ ქრისტიანულად დახვდები ამას ყველაფერს და დიცულოვნად და სიყვარული და სიმშვიდე ზუსტად ამ დროს ვლინდება შენი ქრისტიანობა და ზუსტად აი ამითი შეფასდები შეხვდის წინაშე და თუ ეს შენ არ შეგიძლია მაშინ რა განსხვავებაა ჩვენ შორის უბრალოდ და კი უბრალოდ რა ვიცი ხა ვინ აჯობებს სიტყვაში და ვინ უფრო ხმამაღლა იტყვის თუ აი როგორ შეიძლება ეს ხო აი წარმოუდგენელი ჩვენ კარგად ვიცით და ხა მთელი მსოფლიოს ისტორია ცხადყოფს ამას ხო მთელი სამყაროს ისტორია რომ ბოროტებით არასოდეს არ დამარცხებულა ბოროტება ყოველთვის სიკეთით იკურნება ბოროტება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ სრულდება და კარგავს თავის არსს როდესაც სიკეთეს ეჩეხება იმიტომ რომ ბოროტებას ხო არსი არ გააჩნია ისევე როგორც სიბნელეს, ისევე როგორც სოდვას, ისევე როგორც ჯოჯოხეთს, არ გააჩნია ამას ყველაფერს არსი. რატო არ გააჩნია არსი? იმიტომ რომ არ შექმნილა. და მხოლოდ მას აქვს არსი, რაც შეიქმნა ღვთისაგან. არ ჯოჯოხეთი შექმნილა და არ შეუქმნია ღმერთს. არც სოდვა, არც ბოროტება, არც სიბნელე. ეს ყველაფერი ნაკლებობა არის სიკეთისა, მადლისა, სათნოებისა, სინათლისა, ხომ ასეა რა. ჩვენ ვიცით და იქ სადაც სისავსე დახვდება ისე იმ სიკეთისა, ის ბოროტება თავისთავად განქარდება, ისევე როგორც ახლა ბნელ ოთახში სინათლე უნდა აანთო, საკმარისია რომ დამთავრდება. იმ ბოროტების ზეიმი და იმ სიბნელის მეფობა მომენტალურად დასრულდება, როგორც კი სინათლე შეიტან, ხო? ესე არის რა, რომ თქვა რაღაცა იმ ბნელით მოცულ, ბოროტებით მოცულ, ბოროტი განწყობებით მოცულ საზოგადოებაში და წრეში შენ როგორც კი სიკეთის ხივს შეიტან როგორც კი სიყვარულს შეიტან, როგორც კი სათნოება შეიტან, შენს ერთ დადებით განწყობა შეიტან, აი მთავრდება ბოროტების არსებობა. განა ეს არ გააკეთა ქრისტემ. აბა გავიხსენოთ ჩვენ ქრისტე რითი დაუპირისპირდა, როგორ მოერია ბოროტებას. ხმლით დაუწყო ბრძოლა და ეს ანგელოზების გუნდებით გაანადგურა თავად არ ამბობს, რომ მეროს მინდოდესო. ხო, მამას თხოვდებოდა 12 გუნდს მომნილენდა ანგელოზებისო და ყველაფერს უცებ დაამთავრებდნენ, მაგრამ ნახეთ როგორ დაუპირისპირდა და როგორ გაანადგურა ბოროტება. თავისი თავგანწირვით. სადმე თავი იმართლა, სადმე ვინმეს დაუპირისპირდა, როცა შეურაცხყოფდნენ, როცა სემდნენ, ჯვარზე აკრავდნენ, ხელებში ლურსმნებს არჭობდნენ და ფეხებში და თავზე ეკლის გვირგვინს ადგავდნენ. ვინმეს ხელი შეუბრუნა, ვინმეს დაუპირისპირდა, მით უმეტეს, მოდი გავითვალისწინოთ, რომ მას ამის სრული უფლება ჰქონდა, იმიტომ რომ აბსოლუტურად უდანაშაულოდ იტანჯებოდა. და თანაც ღმერთი იყო სიკეთის და სიყვარულისთვის მოსული ამ ქვეყანაზე ჩვენს გამოსახსნელად. ჩვენ მოდურმა ადამიანებმა ჯვარზე გავაკარეთ, მაგრამ ამის გამო მან განა ჩვენ ბოროტებით გვიპასუხა, მიუხედავად იმისა, რომ სამართლიანად გვეკუთვნოდა ჩვენ.
პირიქით ჯვრიდანაც ის ითხოვა რომ არ იციან ამ საწყლებმა რასაკეთებენ ღმერთო აპატიო აი სიყვარული აი დიდსულოვნება აი რის წინაშე დამარცხდა ეშმაკი აი რამ დაწვა ეშმაკი და რამ გაანადგურა და რამ გააცამტვირა ეს ჯოჯოხეთი აი ამ უკიდეგან უნდა ჩვენთვის წარმოუდგენა მას სიყვარულმა ღვთისა რომელმაც სრულად დაამარცხა და გაანადგურა აი წინა გადაცემისას ჩვენ ბილდსიტყვაობის ცოდვის შესახებ საუბრობდით და ხშირად როდესაც აი ბილდსიტყვაობას გმობენ და თავადვე ბილდსიტყვაობენ და შემდეგ მოდის ასე ვთქვათ გინების და ბილდსიტყვაობის კორიანტები სოციალურ ქსელში აი და მრავლდება ბოროტება და უხარია ეშმაკს და ეხა ჩვენ მოვხვდებით გმობ მაგრამ სინამდვილეში რა გამოდის თუ კი ბილდსიტყვაობით გმობდა ანუ შენვე იგინები და სინამდვილეში ეს გამოდის სწორედ ელისაბედ რომ გამოდის რომ ისევ ეშმაკს ახარებს და ისევ იგივე საქმის გამგზელებელი ხარ რაც იმან დაიწყო და ეხლა მაგას ვამბობ ზუსტად რომ შენ თუ გინდა რომ იმას ზღვარი დაუდო შენ სიკეთე დაახვედრე რადიკალურად განსხვავებული დაახვედრე იმას თორე წარმოუდგენელია რომ შენ ეხლა ბოროტება განკურნა ეს არ არსებობს მამასაბა ისევ სიხარულიაც გვით რომ ის მოწმდეს მაგრამ შეიძლება ეს გაიგოს ძალიან ხშირად არის ხომ რაღაც მასშტაბებში გადავდივართ რომ ვიღაცა გაახარე ვიღაცა ეგონოს რომ მანქანა უნდა აჩუქოს და რაღაც სახლენ მილიონები ძალიან მარტივ რა თქვენ ბრძანეთ შეიძლება უბრალოდ დილას ღიმილიანი სალამი მოკითხვა ურჩევნოდეს მას მთელი ამ ქვეყნიური იმას სიმდიდრის არსებობას ვისი არის ნამდვილად ერთი თბილი სიტყვა იმაგას ვამბობ ზუსტად რა ეხლა აი თუნდაც ეხლა იგივე თქვა სიტყვაზე მე მამშელოს აი განარას ვაკეთებთ ეხლა ჩვენ გავართ ეხლა და მანქანას ჩუქნეთ ხალხს კი ეხლა იმ მატერიალურსაც რაც შეგვიძლია როგორ შეგვიძლია გავცეთ მაგრამ ის არაფერი არ არის ა გადამწყვეტი ზუსტად ის არის შენი დადებითი ემოცია აი ნათელი მაგალითი უნდა ვთქვა თქვენ ეკლესიაში რაც ხდება ჩემს შულზე წერვის მერე ურიგებთ ხოლმე ბავშვებს განფეთებს აი ეს ხო ელემენტარულია ხო რიგია ბავშვებს მოუხარია წერვაზე ჩემი შვილი ეძახის ბავშვების ეკლესიას თქვენ ეკლესიაში და კიდე მართლა რიგია ბავშვებს ჩაეხუტონ მამასაბას ხო ნუ ძნობენ ამ სიხარულს კი და ასევე ხდება ხოლმე მამასაბა და აი ამით დავასრულოთ ჩვენი საუბარი რომ თითქოს უფრო გვიადვილდება ადამიანს და უთქვი ჭირში აი მივიდეთ პანაშვილზე მიუსამძიმროთ გულსხმელად მაგრამ სიხარული როცა რაღაც გვიჭის რომ ეს სიხარული გავიზიარო ამაზე არაერთხელ გვისაუბრია კახა იმ რა მარტივი მიზეზი აქვს ამაზე ძალიან მარტივი ახსნა აქვს რა თქმა უნდა იმიტომ რომ წუხარებაში შური არ ფიგურირებს იმიტომ რომ სხვისი წუხარებაში არასოდეს არ შეგშურდება და პირიქით რა რაღაც მომენტში გულიც მოგილბება და რაღაცა შეგეცოდება ის ადამიანი თანაუგზნო და რაღაცა გვერდზე დაუდგები ყველანაირად მაგრამ აი სწორედ ამიტომ არის ნათქვამი რა ეხლა ერთმა ჭკვიანმა ადამიანმა მითხრა მე თავის დროზე რომ ნამდვილი მეგობარი უხინში შეიცნობაო მითხრა რომ აი როდესაც ადამიანს შენი ლხინი შენი წარმატება შენი ბედნიერება გულწრფელად უხარეაო ყოველგვარი რაღაცა შურის გარეშე რო აი შურმა რო გაკრას გულშიო ხო ხა შეიძლება გაკრას კიდევაც მაგრამ იმას უნდა მოერიო ადამიანი აუცილებლად მომენტალურად უნდა დაამარცხო ის შური და უნდა გაიმარჯვო იმაზე და აი როდესაც შენ გულწრფელად იზიარებ შენი მეგობრის სიხარულს მაშინ ხარ შენ ნამდვილი ადამიანი რა როდესაც გათავისებული გაქვს მისი სიხარული აი ისე რომ შეგიძლია მისი სიხარულიც და წარმატებაც გაითავისო როგორც მისი ტკივილი შეგიძლია გაითავისო მაშინ ახლა ნამდვილი ადამიანი. დიდი მადლობა სიხარულის რომ თქვენ და ყოველს ისე პატრიოტიზმის ყველას კი სიტყვების რომ შევაჯამოთ ჩვენ გავცეთ სიხარული, სხვას მივცეთ სიხარული და ასევე სიხარულით მოგვიყურება ყოველ და სიხარული დაგვიზრდება. გამარჯობა გადაცემა შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველყოლებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე ახლა 7 გზის ლოცვის დრო არის ერთად მოვისმინოთ და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენო რომელი ხარ ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა
პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთან და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ვინც შემოგვიერთით და გვიყურებთ. გრძელდება გადაცემა, შემოგვიერთდნენ სტუმრები, რომელთაც სიამოვნებით წარმოგიდგენ შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალური დირექტორი ბატონი ზვიად გაბისონია და მისი მოადგილე ისტორიკოსი ჯაბა სამუშია. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენ დღეს გვინდა ვისაუბროთ იმ პროექტების სამეცნიერო კვლევების შესახებ, რომელსაც ხარს უჭერს და ახორციელებს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი, თუმცა მანამდე თქვენი შეფასება ბატონ ჯაბა საინტერესო არის მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ჩვენ მოვისმინეთ რუსეთის პრეზიდენტის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს აფხაზეთთან სამაჩაბლო არასოდეს ყოფილა ქართული ტერიტორია, საქართველოს შემადგენელი ნაწილი და ზოგადად კიდევ უფრო ცუდი რამეც მოვისმინეთ, რომ არც არასდროს ყოფილაო, ანუ ოკუპანტებიც ვიყავით და ასე შემდეგ. ჩვენ ვიყავით ოკუპანტები. ამ ფონზე ბუნებრივია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორი და ფუნდამენტური ისტორიული კვლევების საერთაშორისო ასპარეზზე წარმოჩენას და აი თქვენი შეფასება ამ განცხადებასთან დაკავშირებით საინტერესო არის. დიდი მადლობა მოწვევისათვის და ძალიან ვთქვათ სენსიტიური საკითხია ქართული საზოგადოებისათვის, ისაც ბოლო პერიოდში ხდება, როდესაც რუსეთის პრეზიდენტმა მთელი ისტორია, რაც რუსეთშიც დაწერილა, ჩვენთან დაწერილა, თავდაყირა დააყენა და საკუთარი ვერსია შემოგვთავაზა. ძალიან საინტერესო ჭალებში, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ფორმულა იყო აი ამ მთელს მონათხრობში, თარიღს ასახელებდა გარკვეულწილად ისტორიიდან, ოღონდ მოვლენები იყო აბსოლუტურად განსხვავებული. მაგალითად, საუბრობს 1774 წელს ოსეთის შეერთებაზე და საუბრობს თითქოს ამ შემთხვევაში დღეს არსებული რეალობით, თქვათ ჩრდილოეთ ოსეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი, ნუ ამ შემთხვევაში ჩვენი შიდა ქართლი ერთად შეუერთდა რუსეთს. ნუ აბსურდია თვითონ ოსეთის ისტორიის სახელმძღვანელოშიც რომ ჩაიკითხოთ და წაიკითხოთ, აქ საუბარია რა თქმა უნდა იმ ოსეთზე, რომელიც ნამდვილად დაიპყრო 1774 წელს რუსეთმა, მაგრამ ეს არის ჩრდილოეთ ოსეთი, ის ისტორიული ოსეთი, რომელიც თავის დროზე ალანიათ იწოდება. ხოლო შიდა ქართლის ტერიტორიაზე არანაირი ადმინისტრაციაც კი არ არსებობს მე-20 საუკუნემდე, მაგრამ ამას დავიდავანებოთ თვითონ ახაც შეცდომა, იმიტომ რომ 1774 წელს ის ოსეთიც კი მთლიანად არ დაუპყრია რუსეთს, ერთი ნაწილი, ერთი თემი, დიდი თემი, დგორის თემი, შემდგომ შეუერთდა დაახლოებით 10 წლის შემდეგ, 80-იან წლების დასაწყისში შეუერთდა იგივე რუსეთს. ასე რომ აი ეს ფაქტი ავიღოთ, იგივე აფხაზეთთან მიმართებაში, როდესაც ის საუბრობს რომ თითქოს აფხაზები არასდროს არ ყოფილან ქართული სახელმწიფოს ნაწილი. ამაზე ახლა დიდი ილიასი არ იყოს ქვანი გაღადებენ, ხო? შეგიძლია შეხვიდე ენგურის ხიდიდან დაწყებული დამთავრებული რუსეთ-საქართველოს საზღვრამდე თვალნათლივ ჩანს ყველგან ქართული კვალი, ქართული წარწერები, ერთიანი საქართველოს მეფე იქაა დასაფლავებული, ლიხნის ტაძარი, რომელიც ცენტრალურ აფხაზეთშია. მას აქვს, რატო ვიხსენებ ხოლმე ამ ფაქტს, ძალიან საინტერესო მსოფლიო ისტორიისათვის მნიშვნელოვანი ქართული ასომთავრული წარწერა 1066 წელს ჰალეს კომეტა გამოჩნდა დედამიწაზე მე-11 საუკუნეში და ტაძარში არის გაკეთებული წარწერა, სადაც არის მოთხრობილი ჰალეს კომეტას გამოჩენა. თქვენ წარმოვიდგინეთ, მსოფლიო დონის ის არის მოვლენა, იმიტომ რომ სხვადასხვა წყაროები იმ პერიოდზე ყვება, მაგრამ წარწერა იყოს, რომელიც ასე ზედმიწევნით გიყვებოდეს, როდის გამოჩნდა და საკმაოდ დიდი წარწერა. ეს ლიხნის ტაძარშია დაცული, ხო? მთელი ეს ტერიტორია არის ქართული მატერიალური ძეგლებით. იქ არის მოქვის ტაძარი, უნიკალური მოქვის ახარება 1300 წელს გადაწერილი. ასე რომ ეს ყველაფერი თვალნათლივ მეტყველებს თუ რისი ასე ვთქვათ, რა კულტურული, რა პოლიტიკური სამყაროს ნაწილი იყო იგივე აფხაზეთი. და ეს მათაც კარგად იციან, ვინც ამას ამბობს. რა თქმა უნდა, ეს ხო იგივე რუკები, რომელიც ვრცელდებოდა ახლა სოციალურ ქსელში, ადასტურებს საპირისპიროს და ეს მათივე შედგენილია ეს რუკები, ხო? აბსოლუტურად მათივე შედგენილია, მათ პერიოდშია და ყველაფერს თავი დავანებოთ 1920 წლის 7 მაისის გასეკვლებაში, რომელიც რუსეთმა დადო იმ დროინდელ საქართველოსთან, რომელსაც აქვს გარკვეული ურდიული ძალა, იმიტომ რომ ხა დღეს არა, მაგრამ იმ დროს ჰქონდა, იქ პირდაპირ იყო მითითებული, რომ საქართველოს საზღვარის რას ცნობდა ამ შემთხვევაში რუსეთი. ეს იყო აფხაზეთიდან დაწყებული, დამთავრებული დღევანდელი საინგილოს ჩაქვით. ამ საზღვარში, ასე ვთქვათ, მიიჩნეოდა ეს ტერიტორია და ხლა თუ ძალიან უფრო მეტად უნდა ისტორიაში, ვთქვათ, ისტორიული ფაქტები, არსებობს ორი ოფიციალური თხოვნა, სხვათა შორის სოჭის ოლქის
პარტიული კრების, ანუ სოჭის ოლქში მოქმედი პოლიტიკური პარტიები შეიკრიბნენ და მოთხოვნა გააკეთეს, რომ შეერთებოდნენ საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკას. ეს 18 წელი, იმიტომ რომ იქ იმდენად არეულობა იყო და სოჭის ოლქი ითხოვდა აქეთ შემოსვლა საქართველოს შემადგენლობაში და ხა იქ საუბარი იმაზე რომ თითქოს აფხაზეთის ქართველები გერმანულ ჯარებთან და შევიდნენ, ეს არის აბსურდი. და მოხდა აფხაზეთში. თვითონ აფხაზები და ქართველები ერთად ჩამოდიან თბილისში ქაური სოხუმის ინტელიგენცია და ერთად ალაგებენ და ერთად მუშაობენ საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებასთან აფხაზეთის მომავალზე, თუ რა ადმინისტრაციული მოწყობა უნდა ყოფილიყო დემოკრატიული რესპუბლიკის პარკლებში. ასე რომ ეს არის ისტორია, რეალური ისტორია, დოკუმენტებზე დაყრდნობით და ხლა რუსეთის პრეზიდენტის მიერ მოთხრობილი ისტორია ეს რაღაცა ზღაპრებს გავს სამწუხაროდ. თუმცა აუცილებელია ალბათ რომ მეტი ინფორმაცია იყოს როგორც სოციალურ ქსელში, ასევე მეტი სამეცნიერო კვლევა განხორციელდეს ამ მიმართულებით და ბატონ ზვიად საინტერესო არის თქვენი როლი ამ მიმართულებით და ის პროექტები, რომელსაც მხარს უჭერთ და რომელიც პირდაპირ კავშირში არის აი ამ სამეცნიერო კვლევების წარმოჩენასთან და ფუნდამენტური სწორი ისტორიის წარმოჩენასთან საერთაშორისო ასპარეზზე. მე ვფიქრობ, რომ აი ამ ბოლო პერიოდის ამ მოვლენებმა გამოაჩინა რამდენად მნიშვნელოვანია მეცნიერების ჩართულობა ამ მიმართულებით. ჩვენ გვაქვს დაინიცირებული 4 ახალი პროექტი, რომელიც პირდაპირ მიზნობრივად ხმარდება ზუსტად ამ პრობლემების გადაჭრას. ჩვენ ეს გაზაფხულზე დავიწყეთ და შემოდგომაზე სავარაუდოდ უკვე დავასრულებთ ამ პროცედურას და გამოაცხადებთ კონკურსებს. ლაპარაკია პირველი გახლავთ ქართოლოგიური კვლევების მიმართულებით და საქართველოს შემსწავლელი მეცნიერების მიმართულებით კავკასიოლოგიის ნაწილის განვითარება. არის ასევე საზღვრისპირა რეგიონების კვლევითი კომპონენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ოკუპირებული ტერიტორიების კვლევა, რადგან თქვენ იცით, რომ იგივე მცოცავი ოკუპაციის პერიოდში, იგივე აი ამ სიტუაციაში ძალიან რთულია, როდესაც პრაქტიკულად მიდის გაყალბება, ანუ იქ მხოლოდ საზღვრის გადმოწევა კი არ მიდის. მის უკან დგას კვლევითი ინსტიტუტები, ჩვენი მეზობელიდან, რომელიც პირდაპირ აფინანსებს მილიონობით დოლარს აინვესტირებს პირდაპირ, რომ ყალბი ისტორია შეიქმნას და 20-30 წლის მერე ჩვენ მტკიცება მოგვიწიოს რეალურად ეს ისტორიული საქართველო იყო, რაზედაც ჯაბა საუბრობდა თუ რუსული ტერიტორია იყო, ან თუნდაც ეგრეთ წოდებული ოსური. მტკიცება მათ შორის შეიძლება საკუთარ შვილებთან, იმიტომ რომ სხვა ისტორია არ იცოდნენ. რაც ხდება მიზანი მიმართულად, მაგალითად რაც ხდება აფხაზეთში და ოსეთში, იგივე ისტორიას ასწავლიან სკოლაში და მე იმას არ წმუნე რომ ესე არის, ხო? აი ბატონ ზვიადი რასაც ბრძანებს, ეს პროექტები ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით, იმიტომ რომ ეს იქნება ქართული მეცნიერების ჩართულობა და ფაქტობრივად, როდესაც ფონდში მოხდა გარკვეული ადმინისტრაციული ცვლილება ბატონ ზვიადის დანიშნვის შემდგომ ამ დროს დავიწყეთ აქტიურად აი ეს 3-4 მიმართულების ასე ვთქვათ გაშლა, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო მოთხოვნა, სახელმწიფო დაკვეთა. აგერ ჩანს ფაქტია, თუ როგორ სჭირდება ქვეყანას. ეს არის ეროვნული ინტერესები, რომელიც მეცნიერებამ ხარი უნდა დაუჭიროს ცალსა. აუცილებელია. დიახ, რაც შეეხება ნაშრომების გამოცემას, ისტორიული ატლასების, რუკების, აი ამ მიმართულებით რა ხდება საინტერესოა? მე გუშინ გიორგის გამოვეხმაურე ჩვენს მეგობარს და კოლეგას გიორგი კალანდიას. იდეა გვაქვს ზუსტად ეს, რომ მეცნიერება უნდა ებრძოლოს მეცნიერებით აუცილებლად. აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ასეთი იდეა, ბატონი გიორგი და მისი ჯგუფი მეორე წელია უკვე იკვლევს ბრიტანეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ისტორიულ წყაროებს, მათ შორის იკვლევს რუკებსაც. მას ჰქონდა ძალიან საინტერესო სიუჟეტი ამ რუკებთან დაკავშირებით და ჩვენც გვაქვს ინფორმაცია თავისთავად დიდი ხანია. ჩვენ გვინდა რომ ეს რუკები ატლასებად ვაქციოთ და ინგლისურ და იგივე ჩვენი მეგობარი ქვეყნის ბრჭყალებში ენაზე გამოვცეთ და გაუგზავნოთ მას რეალური ის ისტორია, რა ისტორიაც იყო. ეს არ არის ქართველების მიერ მოგონილი, ეს არ არის ქართველი ისტორიკოსების მიერ ეგრეთ წოდებული შეთხზული, ეს არის ევროპელების მიერ, ეს არის იტალიელების, ბრიტანელების, ფრანგების და იგივე რუსების მიერ გაკეთებული რუკები, რომლებიც წლების განმავლობაშია, საუკუნეების განმავლობაშია და მოდის დღემდე. და ვერავინ არ შემოგვედება რომ შევთხსეთ. ჩვენ ვერ მოვიგონეთ ეს, ხო? და ეს არის დაცული არა საქართველოში, ვთქვათ, ის არის დაცული ბრიტანეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ასე რომ მე მგონი ყველა კითხვაზე პასუხი უნდა გავცეთ. ერთ-ერთი თქვენი ფონდის მთავარი პრიორიტეტი არის საქართველოს შემსწავლელი მეცნიერებები. რა რესურსი იხარჯება ამით, როგორც ფინანსური, ისევე დაუშვათ მეცნიერებებს. თქვენ იცით რომ ჩვენი ბიუჯეტი ჯამური არის დაახლოებით 33 მილიონზე ცოტა მეტი, აქედან 32 მილიონი იხარჯება კვლევებზე და ჩვენ გვაქვს მიზნობრივად 10% გამოყოფილი ფიქსირებულად სწორედ ამ მიმართულების კვლევებზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი, რადგან ჩვენ გვინდა რომ დავაზღვიოთ, ასე ვთქვათ, უცხოელი ექსპერტების მონაწილეობით და თქვენ იცით ხშირად გონიათ ხოლმე რომ ფონდი აკეთებს ამის ადმინისტრირებას, რაც აბსოლუტურად აბსურდია. ჩვენ მთელ კვლევებს ვაგზავნით
საზღვარგარეთ, აქამდე იყო ამერიკული კომპანია, ეხლა ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ერთვება ევროპული კვლევების ფონდი, სადაც 135,000 მეცნიერია გაერთიანებული, ეს გახლავთ ტიპიური ERC-ზე და Horizon 2020-ზე მომუშავე პანელური პრინციპით საექსპერტო ფონდი, რომელიც პრაქტიკულად ჩვენს ყველა ფუნდამენტურ და გამოყენებითი კვლევების პროექტს შეაფასებს. აქედან გამომდინარე ძალიან გვინდა რომ ეს კომპონენტი არ ჩაიკარგოს და ამიტომაც ჩვენ ამ მიმართულებით ფიქსირებული ბიუჯეტი გამოყოფილი გვაქვს. რაც შეეხება კონკურსებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება არის თქვენი ფონდის და მასში ჩართულები არიან მოსწავლე ახალგაზრდობა და ეს კიდევ უფრო მეტად დიდ მნიშვნელობას ძენს კონკურსებს, აი რას გვეტყვით ამ მიმართულებაზე? ორი მიმართულებით მუშაობთ, მოგეხსენებათ, ერთი გახლავთ მეცნიერებისთვის სამეცნიერო კვლევები, ხოლო მეორე გახლავთ პოპულარიზაციის ნაწილი. მეცნიერების სამეცნიერო კვლევები, რა თქმა უნდა, არ არის გათვლილი ბავშვებისთვის, რაც შეეხება მეორე ნაწილს, ის გათვლილია სწორედ სკოლის მოსწავლეებისთვის. ჩვენ გვაქვს კონცეფცია, რომ მეცნიერება იწყება სკოლიდან, აქედან გამომდინარე, რამდენიმე წელია უკვე ადმინისტრებას უწევთ ძალიან საინტერესო პროექტს, სადაც სკოლის მოსწავლეები არიან ჩართული, მათ მენტორობას უწევენ მათი პედაგოგები და ასევე ჩართული ყავს მეცნიერები, ანუ პროფესიონალი მეცნიერები, უნივერსიტეტის პროფესორები და ასისტენტებიც, ასევე ასისტენტ პროფესორები, რომლებიც პრაქტიკულად პირველ უნარჩვევებს უმუშავებენ სამეცნიერო კვლევების მიმართულებით. ასევე გვაქვს ლეონარდო და ვინჩი, რომელიც იცი, ჩვენ ახლა ვამატებთ ვაშუქებთ ხოლმე. კი, თქვენ აშუქებთ ხოლმე. ამავე დროს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რადგან გამომგონებელთა კონკურსია ეს და ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ეს გახლავთ მე-12 კლასის პერიოდისთვის გათვლილი, ჩვენ ახლა შემოგვაქვს სრულიად ახალი პროექტი, ნიუტონის პროექტი, რომელიც გათვლილი იქნება პირველიდან მე-7 კლასამდე, ანუ პრაქტიკულად 12-ვე სასწავლო წელი გვინდა რომ დავფაროთ. წელს დავიწყებთ ამის ადმინისტრირებას. თამაშები იქნება მეტნაკლებად, რომ ახლა თამაშებით ის. თამაშით მივიდნენ მეცნიერებას. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, თქვენ იცით რომ საკმაოდ რუტინული მიმართულებაა მეცნიერება, ძალიან ბევრ მოთმინებას, ძალიან დიდ ნებისყოფას მოითხოვს. ხშირად ვამბობთ ხოლმე მე და ბატონი ჯაბა რომ ნებისმიერი ნობელიანტის ისტორია, ნახოთ ეს არის ძალიან დიდი მოთმინების და ნებისყოფის ისტორია. პრაქტიკულად ზოგს გიჟათვლიდნენ, ზოგს თქვა გაუწონასწორებლად თვლიდნენ, მაგრამ მათ მიიღეს ნობელი, იმიტომ რომ მათ მიიღეს ის უდიდესი მსოფლიო შედეგები, რითიც დღეს თანამედროვე ეპოქა არის აგებული. და დღესაც ჩვენს რეალობაში არის ძალიან ბევრი ესეთი, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ბავშვი, რომელიც არის გამომგონებელი და თქვენს მხარდაჭერილ კონკურსს უნდა უმადლოდეთ, რომ ისინი წარმოჩინდნენ. ანუ ამ შემთხვევაში ლეონარდო და ვინჩი მაქვს მხედველობაში. ბატონ ჯაბა, აი დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით, აი შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, რა გამოწვევის წინაშე დგანან ახალგაზრდა ისტორიკოსები და რამდენად მნიშვნელოვანი არის მათთვის აი მსგავსი სახის მხარდაჭერა, რასაც თავაზობს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი. თავისთავად დღევანდელი გამოწვევა მთავარი ის არის, რომ ზოგადად ჰუმანიტარული მეცნიერება გარკვეულწილად კრიზისს განიცდის. გამომდინარე იქიდან, რომ პრაქტიკულობიდან გამომდინარე, ახლა ისტორიკოსობა, ფილოლოგობა ცოტა მეორე ეტაპზე გადაიწია. უფრო მეტად დიდი მოთხოვნილება არის ეკონომიურ თუ იურიდიული მეცნიერების მიმართ. აი ამ დროს ბუნებრივია აი ამ ნაწილის მხარდაჭერა, იმიტომ რომ ცით რა არის, როდესაც ქვეყანას ყავს მომზადებული ისტორიკოსები და ახალგაზრდა თაობა მოდის აი ამ დარგში, ეს გვაძლევს იმის გარანტიას, რომ ჩვენ შეგვიძლია გაცილებით უფრო ღრმა ნაშრომები მივიღოთ. მით უმეტეს ახლა აქ უკვე გახსნილია საზღვრები და აგერ ახლა ბატონმა ზვიად მაახსენა იგივე ბატონი გიორგი კალანდიას კვლევები, ხო, ბრიტანეთის მუზეუმში, რომელიც რუსთაველის ფონდმა დააფინანსა. და იქ არის ჩართული ახალგაზრდებიც, მათ შორის არის ძალიან ბევრი სხვა კვლევები, რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ და მეტიც პირდაპირ გვაქვს მოთხოვნა, რომ ახალგაზრდა უნდა იყოს, მაგალითად, ისეთ სერიოზულ ფუნდამენტურ კვლევების ჯგუფშიც კი, რომელიც ხორციელდება, თქვა უფროსი თავის მიერ. იქ ვალდებულება რომ ახალგაზრდა იყოს. ანუ ეს წვე, ასე ვთქვათ, ეს უკავშირი და საერთოდ ეს კავშირი უფროსი თავისა და ახალგაზრდებისა რომ არ გაწყდეს. მეცნიერებისათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჰუმანიტარული მეცნიერებისათვის და ისტორიისათვის განსაკუთრებით. და აი ბოლო პერიოდში ჩვენ რამდენიმე ესეთი ახალი პროექტი არის, რომელზეც ისაუბრა ბატონო ზვიადი იგივე ოკუპირებული ტერიტორიების კვლევა, საზღვრისპირა ტერიტორიები, აი ამ პროექტების კავკასიოლოგი ამ პროექტებში ვალდებულება იგივე სეზონური სკოლების გაკეთება, რაც ნიშნავს ეს, რომ ახალგაზრდა თაობა ჩაერთოს, აი ჩამოვიდეს ორი კვირა საქართველოში და კონკრეტულ თემატიკაზე, თქვათ ეს იქნება ოკუპირებული ტერიტორიების ისტორია, იქნება ეს კავკასიოლოგია თუ თქვათ საზღვრისპირა, ეს სეზონური
ამ სეზონის სკოლებში შეისწავლონ, ეს არის თქვა მსოფლიოს სხვადასხვა წამყვან უნივერსიტეტის სტუდენტები. ანუ ამით ჩვენ ხელს უწყობთ, მე აქვე გამოვეხმაურებ დღეს ამ დღეებში მიმდინარეობს მაგალითად ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მიერ რუსთაველის ფონდის მიერ დაფინანსებული ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მიერ განხორციელებული საზაფხულო სკოლა. სექტემბერში დაუკლარჯეძე იგეგმება. აი ამ სეზონურ სკოლებში მონაწილეობს მსოფლიოს სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები. ფაქტობრივად ეს არის ერთგვარად ჩვენი თემატიკის გატანა მსოფლიოს უნივერსიტეტებში, იმიტომ რომ მათი დაინტერესება შემდგომ შეიძლება გადაიზარდოს დისერტაციებში, გადაიზარდოს კვლევებში და რაც უკვე ნიშნავს, რომ იმ უნივერსიტეტებში პატარ-პატარა ესეთი ჯგუფები ჩდება, რომელიც ქართველოლოგიით იქნება დაინტერესებული. აი ეს ბუნებრივია აი ამ ყველაფრის დაფინანსებას ახორციელებს ფონდი და კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, ადრე ჩვენ გვისაუბრია, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს, პროცედურულად როგორ ხდება ამა თუ იმ სამეცნიერო კვლევის მხარდაჭერა და აი როგორ შეუძლიათ თქვა დაინტერესებულებს, ვისაც აქვთ გარკვეული პროექტი, ჩაერთონ ასე ვთქვათ და მიიღონ ის სარგებელი, რასაც თავაზობთ თქვენ ისტორიკოსებს თუ ზოგადად სამეცნიერო წრის წარმომადგენლებს. დიახ, როგორც იცით, რუსთაველის ფონდი გახლავთ სახელმწიფო ფონდი, სახელმწიფოს დონორია, ასე ვთქვათ, აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველა კონკურსს, ყველა ფორმატის ვაცხადებთ კონკურსის ფორმით. ცხადდება, ეს არის გაწერილი გეგმით თავისთავად. პრინციპში ყველა მეცნიერმა იცის ამ გეგმის შესახებ, რადგან წინასწარ დაანონსებულია. შესაბამისად, ონლაინ რეჟიმში პირველ რიგში რეგისტრირდება ჯიმუს პროგრამაში, ეგეც ჩვენ სამეცნიერო ბაზაში. ამის შემდეგ, როდესაც ფონდი აცხადებს შესაბამის კონკურსს, იღებს მონაწილეობას, წარადგენს შესაბამის პროექტს. ამის შემდეგ იწყება უკვე ზოგიერთი კონკურსი გახლავთ რამდენიმე ფაზიანი, ზოგიერთი გახლავთ უფრო მცირე ფაზებისგან შემდგარი და საბოლოო ჯამში ქვეყნდება შედეგები. ამას თავისთავად მიაქვს გარკვეული ტიპის დრო, რამდენიმე თვე, რადგან გასაგებია, რომ მეცნიერება სჭირდება შესაბამისი ფილტრაცია, ასე ვთქვათ და ძალიან ვცდილობთ, რომ მკაცრები ვიყოთ, რადგან ამ ნაწილში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმის გამო, რომ ქვეყანა არ არის მდიდარი, მაქსიმალურად შევეცადოთ მხოლოდ მაღალი ხარისხის პროექტები დავაფინანსოთ და მეთოდოლოგიაც არის ძალიან რთული თავისთავად. ხშირად ამაზე ვკამათობთ ხოლმე, რამდენად შეიძლება ქართველი მეცნიერების ჩართულობა შეფასების ნაწილში. თქვენ იცით, რომ პატარა ქვეყანა ვართ, მით უმეტეს მეცნიერები ძალიან ცოტაა და ყველა ერთმანეთს ვიცნობთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მხოლოდ საერთაშორისო სტანდარტიდან გამომდინარე ევროპაში მოვახდინოთ ექსპერტიზა ამ პროექტების, თუმცა რჩება რამდენიმე პროექტი, რომელიც შესაბამისად მცირე ბიუჯეტიანია, რომელსაც საქართველოშიც ვახორციელებთ. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად ის საქმე, რასაც თქვენ აკეთებთ. შევახსენოთ მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმრები იყვნენ შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალური დირექტორი ბატონი ზვიად გაბისონია და დირექტორის მოადგილე ისტორიკოსი ჯაბა სამუშია. ვაგრძელებთ გადაცემას. ჩვენი გადამღები ჯგუფის იტალიაში მოგზაურობის ამსახველი რამდენიმე სიუჟეტი და ასევე გადაცემები თქვენ უკვე ნახეთ. ახლა შემოგთავაზებთ კიდევ ერთ სიუჟეტს და რა სიუჟეტს ნახავს მაყურებელი კახარ რომ მონდა ბედნიერება მე და ჩვენი არქის ოპერატორმა გიორგი ნოზაძემ იტალიაში მოგზაურეთ. ბევრი უკვე იხილე და ახლა ჩვენ დღეს ხვალ ზეგდამაზე გვექნება საშუალება ვნახოთ რამდენიმე ქალაქი. ეს არის დღეს იქნება პეზარო, ფანო, რიმინი და სან მარინო და ჩვენ შემოგთავაზებთ იტალიური, ესე იგი ამ ქალაქების ტურისტულ პილიგრიმულ ერთგვარ ტურს, ასე რომ დღეს პეზაროს ვიხილავთ და საინტერესოა როგორ იქნება ხვალ ზეგდამაზე სხვა სიუჟეტები. ძალიან საინტერესო სიუჟეტები ელის კიდევ ჩვენს მაყურებელს ნახოთ. პირველი გაჩერება შუაგული იტალია, რუკაზე რომ დავხედოთ იტალიის რუკას, ეს არის ცენტრალური იტალია, ქალაქი პეზარო. ვინც არის იტალიაში ნაყოფი დამეთანხმება, რომ ყველა ქალაქს რაღაც თავისი ხიბლი აქვს და განსაკუთრებით იტალია გამოირჩევა მოედნებით, ანუ პიაცა. დღეს კვირა ევროპაში დასვენების დღეა, მაგრამ აქ უამრავი სცენაა გამართული, სათამაშოები, ატრაქციონები, რაც იმას ნიშნავს, რომ რამდენიმე საათში საღამოთს უკვე აქ დიდი მხიარულობა იქნება, ხალხი გამოვა, მოსახლეობა და რაღაც კვირა დღეს გაატარებენ ერთად. ეს ქალაქი, რითიც არის გამორჩეული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ეს არის დიდი იტალიელი კომპოზიტორის როსინის ქალაქი. როსინი სწორედ ამ ქალაქში დაიბადა და ეს როსინის ქალაქად იწოდება, ამიტომ აქ ბუნებრივია
მთავარი მოქმედი ადგილები არის როსინის სახლ-მუზეუმი, თეატრი როსინის სახელობის, ჩვენ ამასაც ნახავთ ბუნებრივია. ძალიან საინტერესო პატარა ქალაქია, დამახასიათებელი ვიწრო ქუჩებით, მოსახლეობა დაახლოებით 100,000-ის ფარგლებშია და ძალიან ისეთ კეთილგანწყობილი არიან სტუმრების მიმართ. ღია კაფეებია ბუნებრივია, გემრიელი ნაყინია თავისთავად და ამინდი ხელთ გვითხოვთ. ასევე არის საზღვაო ტერიტორია ჩაყოლებაზე ეს მხარე, ბუნებრივია ჩვენ ზღვაზეც გავისეირნებთ. მე უკვე ვიყავი და დავათვალიერე ძალიან ლამაზი პლაჟია და ჩვენ მაყურებელს აუცილებლად ვანახებთ პეზაროს საზღვაო ნაწილსაც. წავიდეთ ეხლა და როსინის სახლ-მუზეუმი ვნახოთ. გამიმართლა იტალიის ქალაქში, იმიტომ რომ ვიკითხებოდი ხალხს, მე მაინტერესებდა სად იყო როსინის სახლი და სრულად შემთხვევით ეს ერნებდა ქუჩაში ჩვენ თანაემამულე, მომღერალი მარიამ გოგოჭური ძალიან გამიხარდა, ესე იგი თან გაგვიწევ გიდობას. ეხლა მე მიმასწავლე ჩვენ საით არის, უბრალოდ ვიცი საით არის დაახლოებით, მაგრამ რახან იქით მოდიხარ, ვანახე როსინის სახლის საძარი. შენ განსაკუთრებით უნდა იცოდე როსინის სახლის საძარი, იმიტომ რომ ისეთ სფეროში მოღვაწეობ, ალბათ როსინი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია შენთვის მithomets ამ ქალაქში. კი, ნამდვილად ამ ქალაქში. კარგი, ეხლა მითხარი შენ სერნობდი სანამ როსინისთან მივალთ, ის სასერნოთ იყავი გამოსული? ეხლა სადილის დრო არის. სადილის დრო. და ყველა გასულია. მითხარი პირველად როდის მოხდი ამ ქალაქში და რითია შენთვის გამოჩეული ეს ქალაქი? პირველად ამ ქალაქში მოხდი 3 წლის წინ. ხო. მასტერკლასი ჩამოვედი აკადემიაში, რენატა დებალდის და მარია დელ მონაკოს სახელობის აკადემიაში. ძალიან შემიყვარდა ეს ქალაქი, იმიტომ რომ არის მუსიკალური ქალაქი და კარგი ფესტივალებია. აჰა. ყველა ცნობილი მომღერალი, დირიჟორი ჩამოდის აქ ზაფხულში და ზაფხულში ჩქებს აქ კლასიკური მუსიკით. აჰა. ანუ ესე იგი შეიძლება ითქვას, რომ მუსიკალური ქალაქია. დიდწილად ალბათ როსინის სამშობლო რომ ამის დამსახურებაც. ნამდვილად აქ ზაფხულში არის როსინის ფესტივალი და განებიურებულები ვართ. აჰა. აქ არის მე როგორც ვიცი როსინის სახლის არსებობს როსინის თეატრიც. კი ბატონო. თეატრი იქით არის. თეატრი იქით. შენ ხეჯერ გვანახე სახლი, მე გაგათავისუფლე ჩვენ დაისვენ და მე გვანახებ შენ სად არის ეს როსინის თეატრი. კი ბატონო. და მოვადექით ამ ქალაქის ერთ-ერთ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვან ღირსშესანიშნაობას და არა მარტო ამ ქალაქისთვის, სოფლიო მუსიკალური სამყაროთვის უნიშნელოვანესი ადგილია, ვინაიდან ამ სახლში 1792 წელს დაიბადა გამორჩეული კომპოზიტორი, გამორჩეული იტალიელი კომპოზიტორი როსინი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სახლი. ბუნებრივია სახლ-მუზეუმია, სამწუხაროდ კვირას ისვენებენ და ჩვენ შიგნით ვერ შევდივართ, მაგრამ თუ მოგვითა საშუალება და რამდენიმე დღე დავჭიკიდი ამ ქალაქში, იქნებ როგორ მოხდე. მოკლედ ეს არის როსინის სახლ-მუზეუმი, ჩვენ აუცილებლად მივადგებით თეატრს, ძალიან საინტერესოა. როსინი გარდაიცვალა საფრანგეთში, მაგრამ მან ანდერძის მიხედვით მთელი თავისი ქონება დაუტოვა ამ ქალაქის კონსერვატორიას, ანუ იმ ქალაქის კონსერვატორიაში, რომელშიც დაიბადა დიდი კომპოზიტორი და ჩვენ აუცილებლად ნახავთ იმ კონსერვატორიას. აი მე მინდა მომთხოვო ოპერატორს შიგნით ძალიან საინტერესო ეს არის სავარაუდოდ შიგნით იქნება როსინის თეატრი ესეთი ალბათ ჩვენ აუცილებლად მივადა ვნახავთ. ამასობაში მუზეუმის თანამშრომელი გამოჩნდა და ვცდილობ დავითანხმო, რათა შიგნით გადაღების უფლება მოგცეს. დავითანხმეთ. Yes, რა ვქნა ზევით არ გვიშვებენ. სადაც დაიბადა, მაქსიმუმი უფლება მოგცეს, რომ პირველ თარგმანში შემოსულიყავით როსინის სადაც დაიბადა, იმას აქვს ვერ ნახულობთ. ხვალს დაკეტილია შაბათია. იქნებ როგორიმე რაღაც ხოვდა და ხვალმენი შემოგვიშვენ, მაგრამ მაინც კარგია რომ ფეხი დაგვადგმევინეს იმ ტერიტორიაზე, სადაც როსინი დაიბადა. გრაცია. როსინის სახლ-მუზეუმიდან ფეხი დაახლოებით 5 წუთის სავალზე შეგიძლიათ მოხვიდეთ და ნახოთ როსინის თეატრი. ულამაზესი შენობა, ძველი შენობა ეტყობა და ნახოთ თუ ღია იქნებ შევიდეთ შიგნით დავათვალიეროთ. აფი შესახედავ რომ ძალიან ლამაზი პარტერია, დაკეტილია. შემოვაროთ, იქნებ გვერდზე ქონდეს შესასვლელი.
სამწუხარო თეატრი დაკეტილი აღმოჩნდა, მაგრამ გირჩევთ, ვინც როდესმე მოხვდებით პეზაროში, აუცილებლად დაათვალიეროთ ეს ისტორიული თეატრი. ეს არის ამ ქალაქის ტელეგრაფის შენობა, როგორც გვაუწყეთ საბრა, ანუ იგივე ალბათ პოსტაა და ასეთ შენობიდან რომ მოგივა წერილი, აშინ არსაც არ უნდა იყოს უკვე სასიამოვნოა. ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი ამ ქალაქში ეს არის როსინის სახელობის კონსერვატორია, რომელიც არა მარტო ამ ქალაქში, მთელს იტალიაში ითვლება უმნიშვნელოვანეს მუსიკალურ დაწესებულებად და უდიდეს მუსიკოსებს აქვთ აქ სწავლა-განათლება მიღებული. დაარსებულია 1882 წელს და ეს არის შენობა, რომელსაც როსინიმ გარდაცვალებამდე 10 წლით ადრე მისი ქონება უანდერძა და ბუნებრივია როსინის შემოწირულობა არის. ჩვენ შეგვიძლია შიგნით შევიდეთ, დაგვქვთ ეს უფლება. მაგრამ უშუალოდ შენობაში არ გვიშევებენ აკრედიტაცია და დომებია, შუაგულში ბუნებრივია თავად როსინის ძეგლია განთავსებული. ეს შადრევანი ძალიან ძველია, გამომდინარე იქიდან, რომ შუაგულ იტალიაში მდებარე ქალაქი პეზარო ითვლება ერთ-ერთ უძველეს ქალაქად, ანტიკური პერიოდის ქალაქია, რომის იმპერიამდე არსებობდა და გამორჩეულია იმით, რომ 2017 წელს იუნესკომ აღიარა ყველაზე მუსიკალურ ქალაქად და შეიყვანა იუნესკოს ძეგლთა დაცვის სიაში. ქალაქის ისტორიული ნაწილიდან ბუნებრივია პეზაროს სანაპიროზე გავისეირნეთ. პეზარო საკურორტო ქალაქია, ამიტომ ზაფხულობით ბევრი ტურისტი სტუმრობს ქალაქს, ასევე გაშენებულია კომფორტული სასტუმროები. ვინც მოხვდებით პეზაროში, დიდ სიამოვნებას მიიღებთ, ჩვენი შემდეგი გაჩერება კი ქალაქი ფანო იქნება. აი ჩვენი გადამღები ჯგუფის იტალიაში მოგზაურობის ამსახველი შესანიშნავი სიუჟეტი ვნახეთ და თქვენ გექნებათ საშუალება რომ კიდევ 3 ასეთი სიუჟეტი იტალიის სხვადასხვა ქალაქზე მომდევნო დღეების განმავლობაში ვნახოთ. ესე იგი პეზარო და ფანოზე ხვალ იქნება რადგან მუსიკალური ტურები გამოვიდა რომ მართლა მუსიკალური თქვა გამორჩეული ქალაქებია, უკვე სანმეორე და რიმინი ასევე საინტერესო იქნება იმ წმინდა ნაწილებიც, რომელიც ამ ქალაქშია დაცული, ესე რომ ხვალ ზეგ და მოზეგ შეგიძლიათ იხილოთ და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. შესანიშნავ მუსიკოსს და კომპოზიტორს დავით ევგენიძეს 60 წელი შეუსრულდა საიუბილეო წელია და სწორედ ჩვენი სტუმარი გახლავთ იუბილარი დათო ევგენიძე დილამშვიდობისა დავით ძალიან დიდი მადლობა. პირველად იუბილეს და საიუბილეო წელს. იუბილე კონკრეტული თარიღი უკვე იყო, მაგრამ მთლიანი წელია საიუბილეო და სამჯერ 20-ის გავთ. სამჯერ 20-ის. ეს მომეწონა იმ დღეს გითხარით და დათო ასევე ჩემს საავტორო გადაცემას ჩავწერეთ ჩვენ არხზე გადაშაქრეთ უშაქროთ და მალე იხილოთ ამ ჩანაწერს, მაგრამ მანამდე აი დილის ეთერში ვისაუბრებთ იუბილართან უკვე. დეკემბერში იყო კონკრეტული თარიღი, მაგრამ ბუნებრივია თუმცა ასეთი მასშტაბის მუსიკოსი წლის ბოლოს არის ხოლმე ჩემი დაბადების დღე, ასე რომ წინასწარ ვერ ამზადებს, სანამ არ შედგება ეს ხო რაღაცნა მისტიკა, ვარსკვლავების მდგომარეობაში ყოფნა არის. ასტროლოგიურად ამ შემთხვევაში რელიგიასთან შორს არის თამაშია, რა თქმა უნდა. მაგრამ ვერასწრებ ხოლმე დაბადების დღესთან ახლოს გააკეთო კონცერტი. ამიტომ წინასწარ იწყება საიუბილეო წელი ასე. და მე აკეთებ ხოლმე შემდეგ წელს. ყოველთვის ესე მქონია ხოლმე 55 წლის რო ვიყავი, 56 წლის ვიყავი, ესე გავაკეთე. განწყობა როგორია საიუბილეო? იცი რა დაბადების დღე არის ხოლმე დღესასწაული, იმიტომ რომ ხედავ იმ ადამიანებს ბევრს ერთად, ვით უმეტეს დღევანდელ დროში. რომელსაც ვერ ხედავ ხოლმე იმ სიხშირით, როგორც ბავშვობაში ხედავდი. მაშინ დაბადების დღე იყო კიდე ერთი ჩვეულებრივი დღე, უბრალოდ აღნიშნავდი. თორე ისე ყოველდღიურ რეჟიმში ხედავდი ერთმანეთს და ეხლა სამწუხაროდ ესე აღარ არის და ამიტომ დაბადების დღე კიდე უფრო გამძაფრებულია, რომ იმ ადამიანებს ნახულობ, ვინც გენატრებოდა. სამწუხაროდ მე ვიტყვი, რომ ბევრი მეგობარიც უკვე იმ ქვეყნად არიან შენი და სამწუხაროდ ესეა. ბევრი კი არა, უმეტესობა. ბოლო ერეკლე იყო პადურაშვილი, რომ ერეკლე და თან რაღაცა ძალიან მოკლე დროში გიო ხუციშვილი და ერეკლე რა. ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გუშინ ვიძახდი, რომ წნეთში წავედი პაპონა შარიკაძის კონცერტზე და წნეთში რომ ავდიოდი დიდი ხანი არ ყოფილა სულ ჩემი ბავშვობის რაღაცეებით, აი ყველა ადგილი. როგორ გამიუცხოვდა მეთქი, იმიტომ აღარც ადგილია და მეც აღარა ვარ ის, ვისაც ამ ადგილთან შეხება ქონდა.
რაღაც უცხო გახდა, ხო? ხო, რაღაცნაირად თან იგი სიცოცხლესაც თელმა ბავშვობამ გაიარა და ცოტა ტკივილიანია ეს წარსული. თუ არ იქნებოდა ტკივილიანი, რომ ეს ყველა არსებობდეს, რომელთანაც ერთად გატარებული. გეგა კობახიძე, ირაკლი ჩარკვიანი, რომელი ერთი გითხრა ტატო კოტეტიშვილი, არ დამთავრდება ეს გოგი და წონია. გამორჩეული თაობა ხართ. 80-იანელების ძალიან სერიოზული თაობა იყო, დაკარგულ თაობას ეძახიან. ხო, და ძალიან რთულ პერიოდში მოგიწევს. და ურთულეს პერიოდში ჩვენი ფორმა არ იყო აგრესიული, ჩვენი პროტესტის რაც მომწონს ამ თაობის ნიშნად. ჩვენ პროტესტი იყო, რომ თქვენ არ გავართ. და აგრესია შორს არის იდეაში ადამიანისგან, იმიტომ რომ ისეც არ იცის რა შეჭადის ასე რომ დაკარგულ თაობას რატომ უწოდებთ? იმიტომ რომ მათ ვერ შეძლეს ბოლომდე რეალიზება, ხო? მე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ისე არ იცნობს ამ თაობის შემოქმედებას ფართო საზოგადოება, როგორც მე ვიცი. უბრალოდ იმ პერიოდში კინო იყო ძალიან მოდაში და ძალიან ბევრი კინოში იყო და კინოში რო შეწყდა ეს ფულის არსებობა. ახლა მე მუსიკას მაინც დავწერ, ირაკლი მაინც დაწერდა სიმღერას და აი ამათ უზარმაზარი პრობლემა შეექმნათ, იმიტომ რომ ფულის გარეშე პროდუქტს ვერ დადგენ. მაგრამ რაც მოასწრეს და გადაიღეს, იმ ხელა ნაბიჯია წინ თანამედროვე კინო ხელოვნებაში, რომ ვერ წარმოგიდგენიათ. კი ბატონო. და თუ რო დაუბრუნდეთ საიუბილეო წელს, ვიცი რომ ღონისძიებები იქნება, კონცერტები, მათ შორის თავისთავად ბუნებრივია ხა მუსიკოსის იუბილე, თუ არა კონცერტი და მუსიკით აბა რითი უნდა აღინიშნოს. უცნაურია და აი არ მქონია მიუხედავად ამდენი სიმღერების კონცერტი არ მქონია ეს დროს. და პირველად დავაპირე რომ გავაკეთო ჩემი სიმღერების კონცერტი, სადაც ინტერპრეტაციებს გააკეთებენ ბექა გოჩიაშვილი, პაპონა შარიკაძე, აი ეს ფანტასტიკური ახალგაზრდა მუსიკოსები. ეს როდისთვის გეგმავთ? სადღაც სექტემბერში გეგმავთ აი ამ კონცერტს, ოქტომბერ-სექტემბერი აი ესე. და გეგმავთ ასევე საზღვარგარეთაც ემიგრაციისთვის. ქართველი ემიგრანტებისთვის. საქართველოს რეგიონებში ხო არაპირებთ კონცერტებს? სიამოვნებით, მე ორჯერ მქონდა ბედნიერება, რომ რეგიონებში მე არა, იქამდეც ბევრი წლის უკანაც დავდიოდი ხოლმე, იმიტომ რომ იმ ადგილებში, სადაც არ არიან განმეორებული კონცერტებით, პირიქით იქ მიხარია ხოლმე ჩასვლა და არა დიდ ქალაქებში, პატარა ქალაქებში, სადაც საერთოდ აი კინოთეატრებში დამკვირვია. აი თქვენი პოეზიის შესახებაც მინდა გკითხოთ. თქვენს მეგობრებს სოციალურ ქსელში გვაქვს საშუალება, რომ გავეცნოთ ხოლმე პერიოდულად თქვენს ლექსებს. თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი სიახლე არის, რომ გამოიცა სამტომეული თქვენი ლექსების. რა შევიდა აქ, საინტერესო არის და რას გვეტყვით ზოგადად ამ სამტომეულის შესახებ? ორი კრებული ხომ აქვს გამოცემული, ვიზუალურადაც არის იმათთან გადაძახილი. პირველი იყო ესეთი უყავს ყუთში ჩადებული ლექსები, ერქვა 8501 სიტყვა, კომპიუტერში დავითვალე რამდენი სიტყვა იყო ყველა ლექსში და რამდენი სიტყვაზე ვარ პასუხისმგებელი და კრებულს ერქვა 8501 სიტყვა ყუთში ჩადებული. მეორე კრებული იყო საქართველოს ფოსტა, ის ეს პერიოდში არის ლექსები დაწერილი, როცა წერილები გაქრა. და აღარ მუშაობდა ის აი რაღაცა პერიოდი იყო, რომ წერილს აღარ იღებდა, წერილს უზარმაზარი იდუმალება აქვს. აბა, ძალიან მოგერია. და უპასუხო წერილები ესე ქვია იმ კრებულს და თვითონ ეს წიგნი არის პოსტის ლურჯი პოსტის კუთები რო იყო. კი. და მესამე არის იმ პერიოდში როცა წერდი, უშვებდი ამ კრებულს დედა გარდამეცვალა და ქვია დ. და საერთოდ მისტიურად აღმოჩნდა ეს, რომ ჩემი აბრივიატურა ხელის მოწერის არის D.E. დათო ევგენიძე. მე აღმოვაჩინე რომ დედა რო გარდაიცვალა, წერტილი მოვაცილე. და D გავხვდი რა და აი ეს დედა ერქვა და ტრიპტიხი არის შიგნით, ესე იგი ერთს ქვია ხმოვანი და ხმოვნები და თანხმოვნები, ეს გადაძახილია ყუთში ჩადებულ ლექსებზე, მეორე ქვია face, მომent მე ქართულად ბუკი. მესამეს ქვია band ინგლისურად და ენა ქართულად. band ენა. სიტყვანაშია. სიტყვები თამაში და შეიძლება მადლობა უსხე გია ჯოხტაბერიძეს პირადად, რომელმაც მისი სურვილით აი ეს ციგნი გამოუშვა. კი ბატონო, ძალიან გიყვართ ხოლმე დაკვირვებული რომ პოეზიაში სიტყვები თამაში და ძალიან ხშირად. ქართულში დევს ეს. ხო, შეგიძლია ეს ითამაშო. საოცარი ენა ქართული. აი თბილი და აი ეს ფანტასტიკური ხო, ცივი თეო ცივი რას და თბილისი აი. ძალიან ბევრი სიტყვაა რომელსაც ხმარობთ ძალიან ხშირად. და არ შიფრავ და მე ასე უცებ დავინახე ხოლმე, მიყვარხარ სიტყვა ხო? ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სიტყვაა და შიგნით დევს ორი უმნიშვნელოვანესი სიტყვა კიდე. ვარ ხარ. როცა ეუბნები რომ მიყვარხარ, ეუბნები რომ
ორი ვართ. ხარ. მაშინ როცა მე შენ მიყვარ ხარ, როცა ვარ და მეგონა რაღაცა როცა მე შენ მიყვარ ხარ, მაშინ ვარ და მაშინ ხარ. ხო, აი ფანტასტიკა, ანუ ერთობა ორი. ხო, სიყვარული. რატო მე ერთ-ერთი ძალიან მიყვარს ადრეც გითხარით, მე მანქანაში მაქვს ის თქვენი სიმღერა, მომენატრამ თაწმინდა და ასე შემდეგ, ქაშვეთი და ასე შემდეგ და ეს იყო როცა დაბრუნდით რუსეთიდან. აი ფანტასტიკური საშუალება ქონდათ რომ ყოფილიყავით ფინანსურად, ეკონომიკურად, შემოქმედებითად, ну აი არაჩვეულებრივ გარემოში, მაგრამ დატოვეთ, წამოходით და მოდპირდაპირ გაცილებით ცუდ მდგომარეობაში ხართ, აქ ამ კუთხით თუ ვილაპარაკებთ, ხო? აი რატომ მოხდა ეს და რამ განაპირობა რომ ეს ყველაფერი დათმე და მას მე აღარ ჩასულხართ როგორც ის. ეს იყო 2008-ში, ხო? 9-ში, ну ამის შემდეგ. იცით როგორ რამე იყო, რა ჩვეულებრივი რაღაც არის, როდესაც ჩვენ ქვეყანას ესურიან, შენ ქვეყანას ბომბავენ, შენს მოქალაქეებს კლავენ, შენ ტერიტორიები მიაქვთ. კი იყო რეალურად წაღებული აფხაზეთის სამაჩაბლოს ნაწილიც, მაგრამ ნუ ეს იყო მომხდარი ბევრი წლების უკან და რაღაცაერთ ცოტა დაყრუებული იყო ტკივილები. მაგრამ როდესაც ესე მძაფრად ეს ხდება და შენი მზიხარ სხვა ქალაქში და უყურებ როგორი ბომბება საქართველოს, ავი წარმოუდგენელია, მე იქ დარჩენა. მართლა ძალიან რთული იყო. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანების მიმართ ვერ მოვიტყუები, არ იყო პირიქით რაღაცნაირი გაფრთხილების შეგრძნება ჰქონდათ ჩემ მეგობრებს, რომ აი ეს რო ხდებოდა, გვიფრთხილდებოდა ადამიანებს გულისხმობ. წუხდნენ ძალიან, რომ ეს ხდება, მაგრამ სახელმწიფო პოლიტიკა იყო, რომელიც შენ არ გაღიარებს შენ ტერიტორიებს, ისტორიულ ტერიტორიებს, სამაჩაბლო გულია საქართველოში და აფხაზეთი ჩვენს საქართველოს არსებობაში, ერთიან საქართველოში სულ იხსენიება. საერთოდ რაზეა ლაპარაკი, რომ რუკებს საძმოდებიან, ანუ ერთ ხატავენ ამ რუკებს, სადაც აფხაზეთს ვერ ხედავენ ჩვენთან. მაშინ თავის რუკებს გადახედონ, ურალსიკით აღარ რაც შეეხება ისე თქვენ შემოქმედებას, აი სხვა შორის წიგნზე ვისაუბრეთ სამტომეულზე და ერთ-ერთს ქვია დე, ხო, როგორც თქვენ თქვით. და ერთ-ერთ თქვენს ინტერვიუში მოვისმინე, რომ ბებიას ჰქონდა განსაკუთრებული როლი თქვენს პიროვნებად ჩამოყალიბებაში. რომელმაც საერთოდ მაზიარა სამყაროს და შემოყარა ეკლესია, მართლმადიდებლობა, იმიტომ რომ უფლისნებით იბადები იმ ქვეყანაში, სადაც მირუნცხებული ხარ, შენი არჩევანი არ არის და მე დგება მომენტი, როდესაც შენი თანხმედრა უნდა გაჩნდეს, შენი პირადი არჩევანი. რომ რა ბედნიერი ვარ, რომ მართლმადიდებლად ქვეყანაში დავიბადე და აი უკითხავად მე მართლმადიდებლად მოვინათლე. დიდი ბედნიერება ნამდვილად. ამ გაცნობიერების მომენტში ბებია იდგა ჩემს გვერდზე, ვინც ქართული ენა, სამი რამ რაც არის საქართველოს, რაც ილია თქვა ენა მამულის არწმუნება. სამივე გამიხსნა, სამივე კარები ბებიამ. და მე ცხოვრობ ქეთევან მაღლაფერზე. სულ თხოვდა ხოლმე, სულ ახსენებდი, მაგრამ ბებია ვიძახდი და როგორ არ ძახი ქეთევან მაღლაფერზე. და ნუ აი რაღაც წარმოუდგენელი განათლების ადამიანი იყო და ბებია ჩემი, აი ხანდახან მწვენოდა მოსკოვის კონსერვატორიაში ვსწავლობდი. პედაგოგი მოვიდა ერთხელ სტუმრად. და რაღაცა შუმანზე ვლაპარაკობდი და რა ერქვა შუმანის ძაღს და ხომ თქვა ლიტერატურის მასწავლებლად და თქვენ გეშლებოდო და შეუსწრო და რას ბზანებთო და დავიდა წიგნი გადმოღო გადავშევ. აი პატარა ვიყავი და ისე წიგნებს ვაკითხებდა, ნუ აი მე რა თქმა უნდა გადავიკითხე, იმიტომ რომ იმას აქში ხო ჯოისი არ უნდა წაიკითხო. ანუ მე დედაც და საერთოდ ბავშვობიდანვე რაღაცა უზარმაზარ ქვეყნის სიყვარულში გავიზარდე. ანუ თქვენ ხა ამბობთ რომ მადლიერი ხართ რომ აი გაუცნობიერებლად ხართ მართლმადიდებელი ანუ გაუცნობიერებლად ასაკში მოხდა ეს ყველაფერი. როცა დავაცნობიერე ვიძახი რომ უბედნიერესი ვარ რომ დავიბადე იმ ქვეყანაში სადაც ჩემი არ მკითხეს და მომნათლეს მართლმადიდებლად. და დღეს ბევრი ამბობს რომ რა ცუდია რომ ერთი სიცოცხლე მაქვს და საქართველოში ვიბადე. ეს ზოგადად მოდაშია ეს რაც უფრო ისე იქნება ნეგატიურად. და ეხლა დავწერე ლექსი რა. უფალმა მომცა იზალა რომ სახში ცხოვრობდა დავჩიმეთ, იმიტომ მე მქონდა არა მარტო რუსეთში დარჩენის საშუალება, ამერიკაშიც, საფრანგეთშიც, ესპანეთშიც და ხელშეკრულებები დამირღვევია, მე ვერ ვძლებ საქართველოს გარეშე. აი თუ და ხელშეკრულებით ჩავდივარ, ყოველთვის უფრო ადრე მოვდივარ, ვერ ვძლებ. იმიტომ რომ საქართველოში როცა ვარ, სრულყოფილდები ხოლმე. კი ბატონო, და ასევე აი ჩემ გადაცემაში რომელიც თქვი და მაყურებელი იხილავს, იქ თქვი რომ აი არ არსებობს ღმერთის გარეშე და ღმერთი მადლობს ყველაფერს და შემოქმედთან შემოქმედებით. აი ეს სიტყვის თამაში ძალიან მომეწონა. შემოქმედთან შემოქმედებით. კი ბატონო.
და საოცარი ენა ქართული. სულ ყოველ დღე რაღაც აღმოჩენებს ვაკეთებ რა და კარგია რომ თან თვალით მესმის უცნაური რამე. ასევე ვიცი რომ სოფელთან ურთიერთობა არის თქვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ბევრეთი არის თბილისთან ახლოს. და მე თქვა ბევრეთი. სადაც არ იყო რაღაცა პერიოდში შუქი, ახლა თუ არის. და მოწყვეტილი იყო რაღაცა პერიოდი. ორი წელი წინ გაიყვანეს და ცოტა უკმაყოფილება მქონდა, იმიტომ რომ აი ცოტა ცივილიზაციაში რაღაცა ის რაღაცა იდუმალება შუქმა ის მეკნა აი ლამპებს რო ანთებდი ღამე და სანთლებს რაღაც სხვა მომენტი იყო, მაგრამ რა თქმა უნდა იქ ჭირდებათ სოფელში და შუადაშორის ზამთარში რჩება სულ ერთი ოჯახი ამ სოფელში და მცირერიცხოვანი სოფელია და დიდგორის ბრძოლის დროს ნაწილი ჯარის აი მან შეჩერდა და მაქედან წავიდა. დიდგორობა ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაულია. სულ მიდიან დიდგორობა. კი ბატონო. და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. გილოცავს აიუბილეო წელს წარმატებები აღონიზებებს რაც არის და კიდევ ბევრი წელი. მე საქართველოს მიყავს რომ კეთილგანწყობა ერთმანეთის მიმართ მიტევება, გაერთიანება და წარება ქვეყნის როგორც გულის სიყვარულის. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა და კიდევ ერთი იუბილეა დღეს არ შემიძლია არ მიულოცო ჩვენი ეთერის საშუალებით. მამა ილია ნასიძე, საფატრიარქ სამების საფატრიარქო ტაძრის წინამძღვრის მოადგილეს 60 წელი შეუცვალა. მამა ილია არის მართლა გამოჩეული მოძღვარი და სასულიერო პირი. მე პირადად ვიცნობ მას და ვიცნობ გამეთანხმება და უსურვებ მრავალ წელს კიდე ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ეკლესიის საკეთილდღეოდ მამა ილია გილოცავ დიდი სიყვარულით. უერთდები რა თქმა უნდა გილოცავთ მამა ილია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. კიდევ ერთხელ წარმატებას და ველოდებით თქვენი შემოქმედების თაყვანისმცემლები თქვენს კონცერტს, რომელიც სექტემბერში როგორც დავით ევგენიძე იყო ჩვენი სტუმარი. განვაგრძობთ გადაცემას სიუჟეტ შემოგთავაზებთ რუბრიკით ცხოვრების ჯანსაღი წესი. ნინა თოთიაური ამჯერად კაკლის სასარგებლო თვისებების შესახებ მოგითხრობთ. ალბათ არ არსებობს საქართველოს არც ერთი კუთხე და რეგიონი, სადაც კაკლის ხე არ შეგხვდებათ. მრავალწლოვანი მცენარე ოდითგანვე საკულტო ხედით ითვლებოდა. კაკალი მეტად უნიკალურია, ვინაიდან მის შემადგენლობაში შემავალი ყველა კომპონენტი, ხე, ახალგაზრდა მწვანე ნაყოფი, კაკლის გული, ნაჭუჭი და უღელიც კი აქტიურად გამოიყენება და ძალიან სასარგებლოა. ხალხურ მედიცინაში კაკლის უნიკალური თვისებები ჯერ კიდევ დიდი ხნის წინ აღმოაჩინეს. მაგალითად, ჰიპოკრატე კაკლის წენგოს ნახარშით ორგანიზმიდან ბაქტერიებს გამოდევნიდა. ავიცენა კი რეკომენდაციას უწევდა დანაყილი ნიგვზისა და თაფლის ნარევის გამოყენებას ტუბერკულოზისა და იმუნიტეტის დაქვეითების შემთხვევაში. კაკლის ახალგაზრდა ნაყოფი მდიდარია ასკორბინის მჟავითა და კაროტინით. ახალი ნაყოფის მწვანე ქერქში აღმოჩენილია A, B, C და P ვიტამინები, ეთერზეთები, შაქარი და სხვა სასარგებლო ნივთიერებები. კაკლის გული მდიდარია E ვიტამინით, რომელიც ორსულობისას ნაყოფის განვითარებას ეხმარება. ნიკოზში ბევრია მაგნიუმი, რასაც სისხლძარღვთა გამაფართოებელი თვისება აქვს. განსაკუთრებით სასარგებლოა მათთვის, ვისაც გონებრივი სამუშაოს შესრულება უწევს, რადგან ნიკოზი მნიშვნელოვნად აუმჯობესებს აზროვნების პროცესს. ნაყოფი შეიცავს რკინას, სპილენძს, კობალტს, თუთიას, ვიტამინ B6-ს, რაც აუცილებელია ერითროციტების წარმოსაქმნელად. რაც შეეხება ნიგვზის ზეთს, ის ჯერ კიდევ უძველესი დროიდან გამოიყენებოდა შარდსადინარი გზებისა და კენჭოვანი დაავადებების სამკურნალოდ. ზეთი აღადგენს კუჭის ლორწოვან გარსს, ასევე გამოიყენება დამწვრობისა და ძნელად შესახორცებელი ჭრილობებისთვის. კვლევების თანახმად, ნიგვზის ყოველდღიური მოხმარება გულის დაავადებების გაჩენის რისკს ამცირებს. კაკლის მიღებიდან დაახლოებით 4 საათში სისხლში ქოლესტერინის დოზის მაჩვენებელიც უმჯობესდება. აღსანიშნავია, რომ ექიმები მოსწავლეებს ურჩევენ დილით უზმოზე მიიღონ გატარებული ნიკოზი, თაფლი და ქიშმიში. ერთი ჩაის კოლზი ნარევი აგიმაღლებთ განწყობასა და იმუნიტეტს. ალბათ ბევრს გაუკვირდება თუ ვიტყვით, რომ კაკალში ერთ-ერთი ყველაზე სასარგებლო მისი ნაჭუჭია. ნაყოფის ამ ერთი შეხედვით უსარგებლო ნაწილისგან სამკურნალო ნაყენებისა და ნახარშების მომზადებაა შესაძლებელი, რომელიც განსაკუთრებით სასარგებლოა იოდის დეფიციტის საწინააღმდეგოდ. იოდის უკმარისობა პირდაპირ კავშირშია ფარისებრი ჯირკვლის მუშაობის დარღვევაზე, რომელიც შემდგომში არაერთი დაავადების გამომწვევი მიზეზი ხდება.
ასევე კაკლის ფოთლები და ნაყოფსაფარი უძველესი დროიდან გამოიყენება სამკურნალო მიზნით, როგორც ჭრილობების მოსაშუშებელი, სისხლის აღმდგენი, საერთო გამოჯანსაღებელი, ვიტამინოზისა და ნაწლავური პარაზიტების საწინააღმდეგო, ნივთიერებათა ცვლის მოსაწესრიგებელი, კუჭისა და შარდ-სასქესო სისტემის ორგანოების დაავადებების, სტომატიტის, ანგინის, ათეროსკლეროზის სამკურნალო საშუალება. კაკალი ძვირფას მერქნიანი ხეა. გარდა იმისა, რომ მას სამკურნალო თვისებები უხვად აქვს, ასევე მისი მერქანი გამოიყენება ავეჯის, პარკეტის, ინტერიერისა და ექსტერიერის კეთილმოწყობისთვის, ავტოინდუსტრიაში, სამონადირეო იარაღის დასამზადებლად და სხვადასხვა დეკორატიული ნივთების წარმოებისას. როგორც ყველა მცენარეს, კაკლის მიღებასაც სიფრთხილე სჭირდება. მაგალითად, არ არის სასურველი ნიგვზის მიღება წლამდე ბავშვებისთვის. არ შეიძლება ნიგვზის შემცველი კერძების ყოველდღიურად გამოყენება, რადგან ეს ნაღლის ბუშტის გაღიზიანებას გამოიწვევს. აღსანიშნავია ვიცოდეთ, რომ ნიგოზი გაცილებით სასარგებლოა ვიდრე კერძებში გამოყენებული, მოხარშული ან სხვა სახით გადამუშავებული. იმისთვის, რომ კაკალი ხშირად მოხვდეს ორგანიზმში, უმჯობესია ხილთან ერთად მიირთვეთ, ან ნაყოფი გამოიყენოთ სალათებში ცოცხლად. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად, ჩვენი სტუმარი გახავთ თეატროდნე ნიკოლოზ წულუკიძე. ნიკოლოზ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მადლობა თქვენ და დამიტა. თეატრალური ხელოვნების როლი ჩვენს თანამედროვეობაში, ეს არის ჩვენი საუბრის თემა. თუმცა მანამდე მინდა აღვნიშნო ერთი რამ, ჩვენ გადაცემის დასაწყისში პატრიარქის კურთხევასთან დაკავშირებით საუბრობდით, პატრიარქმა გვაკურთხა, რომ ვიყოთ სიხარულის მაუწყებლები და აი ნიკოლოზი არის ის ადამიანი, რომელიც ასრულებს, შეიძლება ითქვას, თავისი ცხოვრების წესით ამ კურთხევას, ვინაიდან არის ნამდვილად ყოველთვის აი სიკეთის, სიყვარულის და სიხარულის მაუწყებელი და მფქვეველი შეიძლება. მე ამის არაერთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო განსაკუთრებით აი უფროსი თაობის ხელოვნებისთვის, ნიკოლოზ აი პირდაპირ გაუხანგრძლივება ბევრ სიცოცხლე თავისი სიხარულის უწყები და თავისი აი ნიკოლოზ არის მოწოდებული, ოღონდ ვიდამიას რამე სიხარული მიფინებს. ნამდვილად ასია. სულიერება ყველაფერში აუცილებელია, ქვეყანა ინგრეოდა და ტურა ქორწილს შებოდაო, ისე არ, მაგრამ რასაკვირველია, მოცემულობიდან გამომდინარე, კარგი უნდა ვეძებოთ ალბათ, რომ შევთავაზოთ ერთმანეთს და უფრო გაულამაზოთ. კი, შენ გაქვს ნამდვილად ამის ნიჭი ნიკოლოზ. რაც შეეხება ჩვენი საუბრის თემას. ჩვენ ვიცით, რომ ქართული თეატრი არის ორი დიდი ქართველი წმინდანის დაფუძნებული და მას ჰქონდა განსაკუთრებული მისია თეატრის დაარსებას. თეატრი უნდა ყოფილიყო თავის ფუნქციით ეროვნული საქმის სამსახურში, მაშინ ის პერიოდი იყო, როდესაც ქართული ენაც შევიწროებული იყო და აქედან გამომდინარე თეატრი იყო ის ადგილი, სადაც ქართული სიტყვა ისმოდა. საინტერესო არის დღეს რა არის და რა უნდა იყოს თეატრის ფუნქცია, რამდენად ასრულებს ის თავის ფუნქციას. ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი აქტუალური კითხვაა და მე სულ გონია, რომ არის რიგი პრობლემები დღეს განსაკუთრებით ალბათ რეგიონებში, არ ძალიან ძნელია რომ ყველაზე ერთნაირად ილაპარაკო, მაგრამ რეგიონულმა თეატრმა უნდა შეძლოს, რომ მათი არსებობის აუცილებლობა დაამტკიცოს. ანუ რომ დაიდგას ისეთი სპექტაკლები, რომელიც მაყურებლისთვის აუცილებელია და მაყურებელი ივლის თეატრში. ეს არ უნდა იყოს, რომ შენ 2-3 სპექტაკლი მოსაწვევებით ითამაშო და მერე უკვე გაძლევდეს უკვე სალაროზე სპექტაკლის სიცოცხლის ხანგრძლივიანობა, იმიტომ რომ შენ უნდა შესთავაზო ისეთი პროდუქტი მაყურებელს, რომელიც რაღაცა კათარზის განაცდენებს, ან შენ რაღაც მნიშვნელოვან სათქმელს ეტყვი, ან ფორმას, ან სიამოვნებას მიანიჭებს. აი რაღაცისთვის, რის გამოც ის თეატრში მოვა. და თუ თეატრი ამას ვერ ახერხებს, ესე იგი ან მენეჯმენტშია პრობლემა, ან დრამატულ რეპერტუარის არჩევაშია პრობლემა, ან იმ პროდუქტის ვერ მიწოდებაში, რაც მას პირდაპირ აღარ. ზოგადად არსია პრობლემა, თუ არსი ეს არის, რაც შევთქვი, ხო, რაღაც დაგაფიქროთ, გაგახაროს, მინიმუმ რო წამოხვალ ცოტა ხანი რაღაცა ანგიხაროდეს ან ფიქრობდი ხა. თუ შეხვედრა ცარიელი გამოხვედრა, ესე იგი არ არის. აბსოლუტურად. ამიტომ ეს დატვირთვა სულ ქონდა რაღაც სოციალური, პოლიტიკური, მეტაფორული, გაური თხრობის ფორმა, სულ ქონდა ქართულ თეატრს. ჯერ კიდე ერეკლეს კარის თეატრი, როცა ერეკლე მეფემ თავისი დასი გამოიყენა კწანისის ბრძოლაში, რომ პირველ ხაზზე ჩაამწყია და სიმღერით მიუყვებოდნენ და ფიცხელომში რომ ღეროდა მაჩაბელი, აი ცნობილი ლექსი მაჩაბელის დასი, რომელიც ამოწყდა, სულ ყველა დაიხოცა 1795 წელს კწანისის ბრძოლაში, სულ ყველა გარდაიცვალა, მაგრამ მათ თავიანთი მნიშვნელობა და თავიანთი რაღაცა ფუნქცია განსაზღვრეს და რაღაც სიმბოლური გაგრძელებაა იმისა, რომ აი ქართული თეატრის ძალა და ხმა, აი ეს
ისეთი მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ყოველდღიურობაში, ცნობიერებაში და რაღაცა პოზიციაში, რომელიც ყოველთვის მნიშვნელოვნად იყო გამოხატული. როცა დავით ერისთავის სამშობლოს პრემიერა შედგა, სადაც პირდაპირ მოწოდება იყო, რომ რუსეთისგან იქ რასაკვირველი მეტაფორულად იყო ეს სამშობლო ფრანგული პიესა პადღი გადმოაქართულა დავით ერისთავმა, მაგრამ აქცენტები ჰქონდა გაკეთებული რუსეთის და საქართველოს ურთიერთობაზე და ხალხი ისე აენთვა მიდეით, რომ ქუჩაში გამოვიდნენ და დროშები გადმოკიდეს და მე ამაზე დაწერა იმ კატკოვმა, რომ ცირკში გადმოკიდულ ბაირაღებს გავდა ქართველების დროშაო, რაზეც ძალიან დიდი საპასუხო წერილი მიიღო ილია ჭავჭავაძისგან. მოკლედ მე ამით რა მინდა ვთქვა, რომ მნიშვნელობა ქართული თეატრისა ყოველთვის იყო განსაზღვრული არა მარტო ცალკე შემოქმედებითი მიმართულებით, არამედ რაღაცა პოლიტიკური, სოციალური აქცენტებით. იგივე როცა ქალბატონი ვერიკო, სესილია ესენი ომში რომ მიდიოდნენ, წასვლის წინ სპექტაკლებს თამაშობდნენ, რომ რაღაცა სხვა ძალისხმევით და სხვა ენერგიით გაეშვათ და ეს გრძელდება გარკვეულწილად დღემდე. თუმცა დღეს თეატრებში სარეპერტუარო პოლიტიკის პრობლემაა. ანუ სამხატვრო ხელმძღვანელი ზოგან მე ძალიან არ მინდა რომ რაღაცა ყველაზე ვილაპარაკო და არც ის მინდა რომ აი დავასახელო აქ ესე და რა არიცით ჩვენ რო გვაქვს ეს სარეპერტუარო პოლიტიკა რას ნიშნავს? ანუ მაგ 10 სპექტაკლი ხო რეპერტუარში. ადრე კომუნისტების დროს იყო ეს საშინელება, როცა გავალებდნენ რომ ორი ბანდა მაინც დრამატის თანამედროვე უნდა დაგედგა, ორი ბანდა მაინც. აი ეს არ გეგმა იყო. ხო, შესაძლოა მე ჩაიეს თუ უნდა მოეკრიფა ამდენი კილო ჩაი, მარჯანიშვილს უნდა დაედგა ამდენი სპექტაკლი და სწორედ რო ვერ დადგა მე ავადმყოფობის გამო დაადგმევინა ახმეტელს მეორე ორი მოქმედება და ამის გამო დაიწყო ერთ-ერთი მიზეზი ესეც იყო კონფლიქტისა მარჯანიშვილ ახმეტელს შორის. ეს სხვა თემაა, მაგრამ რისთვის აკეთებ ამ სპექტაკლებს? დღეს იწვევ რეჟისორს და რეჟისორი გეუბნება რას დადგავს და არადა შენ უნდა იფიქრო, რომ რა გინდა რომ რეპერტუარში გქონდეს. სამხატვრო ხელმძღვანელს ხო სამხატვრო ხელმძღვანელის ფუნქციას, დიახ. ხო, ეხლა აი მე მაგალითად სულ ვეუბნები, მაგალითად ზოგიერთ ისეთ თეატრებს, ხო, რადგინდა ეს ექსპერიმენტები რეგიონში რაღაცა თაგორიანი მასში და მე პრემიერაზე დაპატიჟებ ორ თეატრმცოდნეს გეტყვის, კაი ბიჭი ხარო და მე მაყურებელი არ შემოვთეჭ. რაღაცა ისეთი სპექტაკლები დადგენ, რომელიც ნელ-ნელა ისე გაზრდე მაყურებელს, რომ იქამდე მიიყვან მერე და ის მოეწონება. პირდაპირ ანახებდა მოდის და ვერიგებს და მე სტურუას თქვათ აქ ამის უფლება, რომელიც ნაციონალური თეატრია, რაღაცა ხარისხი, ნოსა დაიწყო ეს ყველაფერი სტურუა თავის დროზე გაზარდა ის მაყურებელი და ეს თავისი თხრობის ფორმა ამდენნაირი აჩვენა და მეაზიდა, ხო, მაშინ როცა ის იწყებდა თავის შექმნა, მაგრამ დღეს უკვე როცა შენ რეგიონში სხვა მნიშვნელობა გაქვს, რომ თეატრალური ხელოვნება არსებობდეს, უნდა იყოს ექსპერიმენტიც, მაგრამ ერთი ისეთი სპექტაკლიც უნდა იყოს, რომ მაყურებელი რომ მოვა, გაიგებს რაზე ელაპარაკები და რატო უნდა მოვიდეს თეატრში, რომ მეორე უფრო ადვილად გაიგოს. მოკლედ არ უნდა დაშორდეს თეატრი და საზოგადოება. აი რა ეხლა კახა აქ არის და ვიტყვი თავისუფალ თეატრზე, ეს არის მკვეთრად განსაზღვრული სოციალურ-პოლიტიკური თეატრი, რომელსაც რატო ხდება, რომ არასოდეს ბილეთი არ იშოვება თავისუფალ თეატრში. ესე იგი მაყურებელს ვარსიმაშვილი ყველანაირი იგაური და ქვეტექსტის გარეშე პირდაპირ ეუბნება, რომ აი ეს არის შავი და ეს არის თეთრი და ეს გაადვილებული საქმეც მაყურებელს ისე იზიდავს, რომ მათთვის ეს აქცენტები ესე იგი მნიშვნელოვანი და აქტუალური. ამიტომ მე მგონია, რომ ძალიან სხვადასხვა აი რა მოხდა მაგალითად აფხაზეთის ეს ომი როდესაც მოხდა 93-ში, ხო? წლები დაჭირდა, რომ ქართული თეატრი და ქართული დრამატურგია ამ პრობლემას გამოხმაურებოდა. მე ნელ-ნელა იქ დღემდე ეხლა შერკიდე ეხლაც გამოხმაურება. ვაშა თაბუკაშვილის რომელიც ზეპირად ვიცოდით რაღაცა. ვარს ბატონმა ავტომ დადგა კომედიანტები იქ დატონა თემურჩხეიძემ გააკეთა ძალიან საინტერესო სპექტაკლი სოხუმის თეატრში. ხა არ მინდა ჩამოთვალო რაღაც გამოჩა. ოღონდ ეს მოხდა წლების შემდეგ. 10 წელი და მეტი. და როცა მოხდა 2008 წლის ომი, 2008 წლის 8 აგვისტოს. დიახ. ოქტომბრის ბოლოს გამოვიდა ანთოლოგია, სადაც
ესე იგი ამ 2008 წლის ომის თემაზე დაწერილი პიესები იყო თავმოჭრილი. რამდენიმე თვეში, ანუ იმდენად აქტუალური და სენსორული და ხარტი გახდა ქართული და ასეც უნდა იყოს. აი მერე და რაღაც არა. იმ წუთში ხელოვნება არის, აი იმ წუთში და თეატრი მე თუ მეტეს რომ შენ იმ წუთში უნდა გამოეხმარო. ეხა კი ბატონო, კაია, მაგრამ ლეკიანობაზე რო დადგა სპექტაკლი, ხო, ანუ გავიხსენებ ისტორიას, გავიგებ რომ ლეკები გვითაცებდნენ, მაგრამ ეხლა რაღაცა აქტუალური დღევანდელი ამბავი. ეს რა გამოწვევის წინაშე? ნავტალინის სუნი არ უნდა მოისპოს ხება სამწუხაროდ დღეს თუ არის ალაგ არის დარჩენილი და რაც დღეს აქტუალურია, რაღაცა პიესებს იღებენ რეჟისორები, რომელიც აი რატო უნდა მოგინდეს ახლა იმ პიესის დადგმა. მიხვდით? ამიტომ ეხლა ლეკიანობაზე იავნანამ რა თქმა უნდა იყოს მოზარდ-მაყურებელთა თეატრში, ხა თუ ამ პრობლემით სხვა აქცენტებია გაკეთებული, მაგრამ მე ზოგადად ფაბულას ვარ. ხო არ გეჩვენება შე როგორც თეატროდნის და ძალიან კარგად ჩახედულ ქართულ თეატრში, რომ ხანდახან რა ჩვენ თქვი რატომ აიღო მეც გამჩენია ეს. მე შორს ვარ რეჟისურისგან, მიუხედავად იმისა, რომ მსახიობი ვარ, განსხვავებული პროფესია აბსოლუტურად და მილიონი რომ მოწეს სპექტაკლი დავდგა, არ ვიცი, მაგრამ ხო არ გეჩვენება რომ ხანდახან აი დგამენ რეჟისორები სპექტაკლს დგამენ და ცოტა აი სათქმელი რატო დადგა ვერ გაიგებ და უფრო ცდილობენ რაღაც აი ფორმა აჩვენონ, რაღაც შოუს ელემენტი აჩვენონ, რაღაც თავისთავად წამოწიონ, მაგრამ რეალური რაც უნდა იყოს სათქმელი რაღაცამ შემაწუხოს, რაღაცამ დამაფიქროს, ეს აკლია. აი რატო დადგა პოზიციას ვერ ვიგებ. აი ზუსტად რეჟისორის ამბავი რა არის, რომ ინტერპრეტაცია მოახდინოს ლიტერატურული პირველწყაროს, დრამატურგის, ხო? ჩემი პედაგოგი შალვა გაწერილი ამბობდა ხოლმე მე თუ შენის ვერ დამანახებ, წიგნს დავიკითხავ, საშუალო კარგად. შენზე კარგად. შენის ვერსია მანახეს ხანა. ამიტომ მე ხო რა საკვირველია წიგნში კითხულობ შენ და იგებ რა უნდა ავტორს, მაგრამ აი რა უნდა რეჟისორს, რა ინტერპრეტაციას, აი რო დგავენ სპექტაკლს, ხო აი მაგალითად ეხა თუ აი ჰამლეტი ბოლოს ნახეთ, ძალიან მოგვიწევს, ხო? აქ უყვარს ამ ჰამლეტს ეს ძალიან კარგი სპექტაკლი. მიხვდით? ანუ იმდენად სწორი რაღაცა სხვა ფორმა მოძებნა ბატონმა ლევანმა ამ სპექტაკლში, რომ უყვარს და სიყვარული, ანუ ოფელიას ხაზი ძალიან მნიშვნელოვნად განსაზღვრა. მიხვდი? ანუ იმან ამ აქცენტით გააკეთა. სხვა ბევრი ძალიან სოციალური და ძალიან დღევანდელ რეალობასთან პირდაპირ დაკავშირებული. აი უნდა აღნიშნო, რაც მე ვთქვი, რაც ისეთად ხდება, 1-2 დღე მე ვფიქრობდი ამ სპექტაკლზე და ემოცია გამოყოლილი მქონდა და ეს ძალიან სასიამოვნოა. ნიკა კუჭავას არაჩვეულებრივი. ჰამლეტის თამაში ძალიან რთულია და არტისტები მშვენიერად, მაგრამ ნიკა არის რაღაცა ამაყად შეუძლია თქვას, რომ ჰამლეტი ექნა თამაშები. ხო, იმიტომ რომ აი რაღაცა ყველანაირი პათეტიკა, ჰამლეტს რო ხო ემზადები უკვე და ჰამლეტი და ჩვეულებრივად თამაშდება. ჩვეულებრივად და არაჩვეულებრივად. კარგი იყო ძალიან. ხო, ანუ ზაზა პაპუაშვილის ჰამლეტი მახსოვს, რომელიც ზაზა პაპუაშვილზე ისე გული მწყდება. ისე გული მწყდება. იმედია რომ დაუბრუნდება ზაზა პაპუაშვილი. სადრე თუ გვიან. ზაზა პაპუაშვილი არის კარგი არტისტი კი არა, აი არაჩვეულებრივი არტისტი იყო და მე გული მწყდება რომ რაღაცა პოლიტიკა ზაზა არ უნდა მოცდენილიყო პოლიტიკისთვის. ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის. ნამდვილად მე არ ვიცი ხა ამის თვისუფლება მაქვს თუ არა, მაგრამ აი ზაზა პაპუაშვილის ხილვა სცენაზე ჩემთვის იყო აი დიდი ბედნიერება, როცა ესეთი არტისტი იდგა სცენაზე და ამიტომ ამაზე გული მწყდება რომ ვერ ნახულობ ზაზას თეატრში. საფესტივალო ცხოვრება არის ძალიან ესე იგი ჩქეფარე შეიძლება ითქვას ჩვენს ქვეყანაში, აი გუშინაც გაიხსნა მაგალითად ფოთის ფესტივალი რეგიონული თეატრები. სულიკოშხენს უწერია ერთი ისა ეგეთი ტრიკონი რომ რა უცნაურ დროში ვცხოვრობ კაცო. ადამიანები ვშორდებით ერთმანეთს და ხალხები ახლოვდებიან. ანუ თეატრები, სპექტაკლები და ფესტივალები მოდის და მოდის. მაგრამ ეს ძალიან კარგია. ეს არის არაჩვეულებრივი. რასაკვირველია ამდენი ეხა მე არ დავასახელებ არც ერთს, იმიტომ რომ ერთი მაინც გამომრჩება და მე იმერც მანდამიც ის ერთი შეხედავს ამ გადაცემას და ეწყინება და სხვები არ ნახავენ ვიზეც ვილაპარაკებ. ამიტომ ზოგადად ფესტივალის არსებობა არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ კომუნიკაცია, კონტაქტი, ეს ხო არ არის რაღაცა სახში რო აკეთებ იმას რა ქვია, ლობიოს, მე რო ნახავ შვილს გაკეთებულს რაღაცა სხვანაირია და შენც დაამატებ და იხვეწება. ასე არის თეატრიც. რო ნახავ იმისას
ყველაფერი მეორადი არ არის. თქვენი ნაშრომია. რატო ვამბობ ახლა? შენ შეიძლება იქიდან რაღაცა ისეთი იდეა აიღო, რომ შენ იმაზე უკეთესი ინტერპრეტაციით გააკეთო. ამიტომ ეს არის მუდმივი პროცესი და უცხოური დასები, როცა ჩამოდიან და მithumetes ესეთი სახელოვანი არტისტები, როგორც თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე, ისე ხელოვნების ფესტივალი საჩუქარი, რომელიც მართა ფუფუნებაა ჩვენთვის ორივე ფესტივალის არსებობა, რომ ნახოთ ესეთი კარგი სპექტაკლები და არტისტები, ხო? ყველა ვერ ახერხებს, რომ წავიდეს და ევროპაში ნახოს სპექტაკლები. და ასევე უნდა ვახსენოთ აუცილებლად ეს ქართული ფესტივალები, ქვეყნის ფესტივალები, რომლებიც იმართება თითქმის ყველა ქალაქში. მე მგონი აღარ დარჩა ქალაქი, რეგიონი აღარ დარჩა, რომ ფოთით დაწყებული ქუთაისით და მარგაულით და გორით და ახალციხით და ოზურგეთში დუმბაძის ფესტივალი მაინც ჩამოდვალე, რომ არ იყოს. ამიტომ ქართული თეატრის ახლა ძალიან საინტერესო პერიოდი აქვს. მე არ ვიზიარებ იმას, რომ ქართული თეატრი მოკვდა, არ მომკვდა რა, არც ძინავს, ღვიძავს და მე სამი წერტილი და აი ამ სიღვიძილში მინდა რომ უფრო ენერგიული იყოს რიგ მიმართებაში, თორე ზოგი თეატრები არის გამართული და რეპერტუარი. სახელმწიფომ მეტი ყურადღება მიაქციოს თეატრს უკეთესი იქნება. შეხედე, კი ბატონო, მაგრამ მეტი ფული რომ მისცე, ცოტა უკეთესი კოსტუმები ეცმება მსახიობს, მაგრამ იგივე პროდუქტს დადგა. მაგრამ კოსტუმები ნიშნავს. აი ეგ არის მთავარი, სულ ფული და ხელგაშლილი. აი მე და შევნახე თეატრალურ უნივერსიტეტში შესანიშნავი სპექტაკლი ბარიშაში გაწევა. გაგნიძის. არა 10 ლარია დახარჯული. აი ნამდვილად ფანტასტიკური სპექტაკლი. ხო, გიგა გაგნიძე. არაჩვეულებრივი ახალგაზრდობის არაჩვეულებრივი სპექტაკლი. ფორმა, სათქმელი, შესრულება ყველაფერი. ამიტომ ის არის ახლა შირმა, რომ აი ფული რო გქონდეს უკეთეს კოსტუმს ჩააცმევდი. აი რასაკვირელი ახლა მე უტრირებულად ვამბობ, მაგრამ ის რომ ჩვენ ხედავდი ამ სურვილს, რომ აი გაუშვა ვიღაცა, რომ ასწავლო განათების, გახმოვანების. ტელევიზიაში მუშაობდა, გადავაწილე დრო და ფულს ჩამოვაჭრე შენი ჭირდება. ძალიან დიდი მადლობა ნიკოლოზ. წარმატებებს გისურვებთ, ასევე წარმატებას გისურვებთ ქართულ თეატრს. გულშემატკივრობთ და მე პირადად როგორც მაყურებელი ვიტყვი, ორ თეატრალურ მოღვაწეს შორის ვზივარ. მოღვაწე ისაა, მე რიგითი მსახიობია. და ნიკოლოზ ტულუკიცე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღევანდელ გადაცემას კი კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ბედნიერ სამუშაო კვირას კიდევ ერთხელ. სიხარული ბევრი თქვენ და ყველა თქვენს ახლობელს. მომავალ შეხვედრამდე.